ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. ნაღლის ბუშტის ოპერაციის დროს მუცელში ჩარჩენილმა სამედიცინო ხელსაწყობმა პაციენტის მუცლის ღრუში 25 წელი იცხოვრა. აი ამის შესახებ სამედიცინო კლინიკა ინოვა სოციალურ ქსელში ინფორმაციას ფოტოებთან ერთად აქვეყნებს. მეოთხედი საუკუნის შემდეგ ინოვაში ჩასატარებელი წინა საოპერაციო კვლევების დროს მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფიის აპარატმა დარტყმას ვერ გაუძლო. კომპიუტერულმა ტომოგრაფიამ პასუხად დაგვიბრუნა, რომ მეტალის საგანი იყო მუცლის ღრუში. პაციენტის გვარი უცნობია, თუმცა ონკოლოგიური ოპერაციის დროს ინოვას ონკოქირურგმა და ყოველთვის კარგად ცნობილმა ირაკლი თოდუამ პაციენტის მუცლიდან სამედიცინო პინცეტი ამოიყვანა, წერს ინოვა, დილამშვიდობისა და ბედნიერი პარასკევი ყველას. ჯანმრთელობას გისურვებთ თქვენს ოჯახებთან ერთად. ინოვას ამ ამბავს თუ მიუყურებთ, არც თუ მითი ყოფილა მაგრატლის მუცელში ჩატოვების შესახებ სხვადასხვა ისტორიები, რომელსაც წლებია ვისმენთ. მადლობა ირაკლი თოდუას და ინოვას ამ პარასკევი დღის გახალისებისთვის, რასაც გუშინდელი საღამოდან მოყოლებული საუბრობს, მე მგონი ნახევარი საქართველო. ამის გარდა რეალურ სამყაროში სხვა საფრთხეებიც არსებობს, გარდა თქვა პინცეტის მუცელში აღმოჩენისა და ამ საფრთხეების უმრავლესობა განათლების დეფიციტთან არის კავშირში. არ ვიცი, იცით თუ არა, რომ 2016 წლის განმავლობაში საქართველოში არარეგულირებადი ფინანსური დაწესებულებების გაკოტრებით მიღონებულმა ზარალმა 100 მილიონ ლარს მიაღწია. ამის შესახებ არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოება და ბანკების ანგარიშიდან ხდება ცნობილი. კონკრეტული კომპანიების მიხედვით დაზარალებულთა რაოდენობა და დაკარგული თანხა კი შემდეგნაირად გამოიყურება. საფინანსო კომპანია საქართველო. საუბარია 2353 მოქალაქეზე, რომელთაც 81 მილიონ ლარამდე დაკარგეს. აქედან არის საუბარი 23 მილიონ 700,000 დოლარი, 1,800,000 ევრო და 12 მილიონ ლარზე მეტი. ეს არის ის თანხები, რომელიც ამ კომპანიაში ჰქონდა შეტანილი საფინანსო კომპანია საქართველოს მეპაიებს. მათ სწორედ აი ამ თანხის ზარალი მიადგა და ამის წყარო ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურია. MFX ბროკერ ჯორჯია მიმდინარეობს ჯერჯერობით კიდევ სამართლებრივი დავა და მაგრამ დაუზუსტებელი მონაცემებით მითვისებულია 4,200,000 ლარამდე, საუბარია 1,645,000 დოლარის ეკვივალენტი ასევე ლარებში და დაზარალებულად ცნობილია 111 მოქალაქე. ევროკრედიტის შემთხვევაშიც მიმდინარეობს სამართლებრივი დავა, დაუზუსტებელი ინფორმაციით ზარალის მოცულობა 3 მილიონ ლარს აჯარბებს. აქ 300-ზე მეტი ადამიანი დაზარალდა. მიუხედავად იმისა, რომ ტაბულაში გამოქვეყნებული ეს მასალა მესამე დღეა მზად მაქვს სატელევიზიო ვერსიისთვის, გუშინ კობა გვენეტაძის პოსტიც წამომეწია თემატურად. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი საზოგადოებას მიმართავს თხოვნით, რომ კარგად გადაამოწმოთ ფინანსური ორგანიზაციების მიერ სხვადასხვა აქციების დროს შემოთავაზებული პირობები, რადგანაც წინა საახალწლო პერიოდი განსაკუთრებით უხვია მსგავსი შემოთავაზებებით. ხელმოწერამდე გულდასმით გაეცანით სესხის ხელშეკრულებას და ყურადღება მიაქციეთ პირობებს. თუკი ფინანსურ ორგანიზაციასთან პრობლემა შეგექმნებათ, შეგიძლიათ თქვენი პრეტენზია დააფიქსიროთ ზეპირად, წერილობით ან ელექტრონულად. ასევე შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ, ანუ დაუკავშირდეთ ეროვნული ბანკის შესაბამის სამსახურს ცხელი ხაზის მეშვეობით. ამის გარდა კობა გვენეტაძე ახსენებს მომხმარებლებს, რომ 2017 წლის 15 იანვრიდან სამოქალაქო კოდექსში შევიდა ცვლილებები, რომლის თანახმადაც ნებისმიერი პირის მიერ გაცემული სესხის ფასი არ უნდა აღემატებოდეს წლიურ ეფექტურ 100%-ს და ასევე 100,000
100,000 ლარამდე ცეცხლები ფიზიკურ პირებზე შეიძლება გაიცეს მხოლოდ ეროვნულ ვალუტაში. ხო, აი რაც შეეხება 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტს 12 მილიარდ 459 მილიონი. ეს არის ის თანხა ლარში, რომელსაც მთავრობა 2018 წელს დახარჯავს. ესამე მოსმენით ბიუჯეტი გუშინ წინ არის მიღებული, მას 111 დეპუტატმა დაუჭირა მხარი. ბიუჯეტის აღნიშნული მოცულობა რეკორდულია და ის 2017 წლის მაჩვენებელს 953 მილიონი ლარით აღემატება. ბიუჯეტის მიხედვით არ იზრდება ხადაზმულობის პენსია და ისევ 180 ლარზე რჩება. ასევე არ იზრდება დევნილთა შემწეობები და პირველი და მეორე ჯგუფის შშმ პირთა პენსია, თუმცა ამის ანაცვლოდ 20 მილიონი ლარით გაიზრდება საჯარო მოხელეთა სახელმწიფო ფონდი. საუბარია დაახლოებით 1,413 მილიონზე. ბიუჯეტში ასახულია სამინისტროების რაოდენობის შემცირებაც, ჩემი ბატონო, საინტერესოა, რომ შესამცირებელი სამინისტროების ბიუჯეტები ჯამში 200 მილიონ ლარზე მეტად მცირდება, თუმცა ამ შემცირების მიუხედავად ბიუჯეტში მთლიანი მოცულობა 56 მილიონი ლარით იზრდება. სამინისტროების გაერთიანებით საჯარო მოხელეთა რაოდენობა მხოლოდ 6 პირით არის შემცირებული. სამინისტროებს შორის ყველაზე დიდი ბიუჯეტი ჯანდაცვის, ინფრასტრუქტურის და განათლების სამინისტროებს აქვს. კერძოდ, ჯანდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი 3,5 მილიარდი ლარია, ინფრასტრუქტურის სამინისტროს 1,800 მილიონი და განათლების სამინისტრო 2018 წელს 1,200 მილიონს დახარჯავს. რამდენიმე სიტყვით საკადრო გადაადგილებებზე საქართველოს პრეზიდენტმა სემეკის წევრის ვაკანტურ თანამდებობაზე თბილისის ყოფილი მერის დავით ნარმანიანს კანდიდატურა წარადგინა. საქართველოს მთავრობის მხრიდან საქართველოს პრეზიდენტს ეთხოვა ბატონი დავით ნარმანიანის კანდიდატურა. პრეზიდენტის მხრიდან სემეკის წევრობაზე ამ დრომდე უკვე წარდგენილები და დამტკიცებულნი არიან მაია მელიქიძე და გოჩა შონია. გიორგი გახარია შინაგან საქმეთა მინისტრი, რომელიც დანიშვნისთანავე საკმაოდ მძიმე გამოწვევების წინაშე დადგა, აგრძელებს თავის მხრივ საკადრო ცვლილებებს უწყებაში. საინტერესო მიმართულებითაც ნინო ჯავახაძის უკაცრავად მიმაპატია ნინო ჯავახაძის და ნათია მეზურნიშვილის შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილედ დანიშვნის შემდეგ ახალი საკადრო გადაწყვეტილება შინაგან საქმეთა სამინისტროს საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტსაც შეეხო, რომლის დირექტორად ეკატერინე მაჭავარიანი დაინიშნა. ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით ეს არ არის ბოლო გადაწყვეტილება მშვენიერის კესის წარმომადგენელთა დანიშვნისა შინაგან საქმეთა სამინისტროში. მარიანა მორგოშია, რომელიც დღეს სააგენტო აწარმოე საქართველოს ხელმძღვანელობს, მალე შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს ჩაუდგება სათავეში. ვინ ჩაანაცვლებს მარიანას ეკონომიკის სამინისტროში ეს ჯერჯერობით უცნობია, ისევე როგორც ველით დასტურთ შინაგან საქმეთა სამინისტროდან მომსახურების სააგენტოდან შესაბამისად, რომ აღვნიშნოთ თუ გნებავთ მიულოცოთ მორიგ მშვენიერ ბანოვანებს, ჭკვიან და ნიჭიერ უნარიან ლიდერ ქალბატონებს შინაგან საქმეთა სამინისტროში დაწინაურება. გვანცალაღიძე კი ჩვენს პროდიუსერებთან ერთად ყოველდღე უყრის თავს და მათ და მიუხედავად საყოველთაო სკეპტიციზმისა ქალების ნარატივი, როგორც პროექტი შედგა, ის საკმაოდ პოპულარულიც არის. მოდით ვნახოთ დღევანდელი გადაცემის ანონსიც, რომელიც კინგ დევიდის კომპლექსიდან შედგება. გამოცემა Forbes Women-ის ახალი ნომერი და ექსკლუზიური ინტერვიუ ეკა გიგაურთან, რომელიც ქალების ნარატივში გრძელდება. პარასკევს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი ღია, მნიშვნელოვანი და პოზიტიური დიალოგით. შორეული ბავშვობა და სიმყუდროვე მხატვრის ინსპირაციის ფარგლებში, ესთეტიკა, ნიჭი და მხოლოდ დადებითი ემოციები მისი ნამუშევრების აღქმით. მხატვარი ნინო ჩაკვეტაძე პარასკევის ნარატივით და მასთან ერთად ზღაპარში მოგზაურობით. საახალწლო აქციები კინგ დევიდში, სასარგებლო ინფორმაცია სტუმრებისგან. ხეთი ადეიშვილი, კინგ დევიდის მარკეტინგის და გაყიდვების დირექტორი და ნინი მარიამიძე, კინგ დევიდის მარკეტინგის სამსახურის უფროსი გადაცემაში. ეს ქალების ნარატივია, გვანცალაღიძესთან ერთად.
მარიოტი კი 3-4 წელიწადში საქართველოში 7 ახალი სასტუმროს მართვაში შესვლას გეგმავს, მაგრამ კომპანიის რეგიონალურმა ვიცე-პრეზიდენტმა პანჯაკ ბირლამ BMG-სთან საუბრისას განაცხადა, რომ მარიოტი საქართველოში ყველაზე მსხვილი სასტუმრო ოპერატორის სტატუსის მოპოვებას სურს. მარიოტი 12 განსხვავებულ ბრენდს აერთიანებს, მასში არის როგორც საშუალო ასევე მაღალი კლასის ბრენდები, მაგალითად მოქსის ბრენდი შედარებით დაბალფასიანია და ძირითადად ახალგაზრდა მომხმარებელზეა გათვლილი, ფასიც შესაბამისი. მოთხოვნას ვხედავთ და სწორედ ამიტომ ზრდით ინვესტიციას საქართველოს ბაზარს ნათელი მომავალი აქვს, ამბობს კომპანიის ვიცე-პრეზიდენტი ჩვენს BMG-სთან საუბარში. მე პირადად 2005 წლის შემდეგ ჩამოდივარ საქართველოში და დიდ ცვლილებებს ვხედავ. ყოველ ჩამოსვლაზე ვხედავ განვითარებას. რაც უფრო მეტად განავითარებთ, მით მეტი ბაზრის დაინტერესებას შეძლებთ. ვფიქრობ, რომ განვითარება სწორი გზით მიდის და ეს ძალიან გვახარებს. მარიოტის და ნებისმიერი კლასის სხვა სასტუმროების სამზარეულოს განუყოფელი ატრიბუტი უпроსწორად პროდუქტია თაფლი. გუშინ საინტერესო ინფორმაციას წავაწყდი თაფლის თემაზე და აგერ ბატონო. კოოპერატივ მუხურის ფუტკარის გამგეობის თავმჯდომარე ბონდო აბაშიძე ბაზარზე თაფლის ფალსიფიცირების პრობლემაზე საუბრობს, როგორც მან BMG-ს განუცხადა, მისი ინფორმაციით თბილისში გასაყიდად გამოტანილი 10 თაფლიდან 9 ფალსიფიცირებულია. BMG-ს კითხვაზე, რა აძლევს ამის თქმის საშუალებას ან გნებავთ უფლებას, ფერმერი პასუხობს, რომ სურსათის ეროვნულმა სააგენტომმა ლატვიაში თაფლის 102 ნიმუში გააგზავნა, საიდანაც მხოლოდ 8 აღმოჩნდა უმაღლესი ხარისხის და აქედან ერთ-ერთი მუხურის თაფლია. BMG სწრაფად გამოეხმაურა სურსათის უნებლობის სააგენტო 2016 წელს ლაბორატორიაში შესამოწმებლად გააგზავნეს თაფლის 104 ნიმუში და აქედან მხოლოდ 18 მათგანში აღმოჩნდა დარღვევები. წლევანდელი შედეგები ჯერჯერობით ცნობილი არ არის, ამასთან ოფიციალური ინფორმაციით სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ 2013 წლიდან გამოკვლეული თაფლის 379 ნიმუში არსებობს, მათ შორის დარღვევა გამოვლენილია 82-ში, ანუ დაახლოებით საუბარია 22%-ზე. ქართველ მეტაფლეებს ჯერ გამოწვევები და პრობლემების სხვა მიმართულებითაც აქვთ, მაგრამ ეხლა ერთ ვიდეოს გადავაწყდი და ამასაც გაგიზიარებთ. ჩვენებურ მეფუტკრეებსაც გამოვადგებათ. ეს არის ინოვაციური სკა, რომელიც თაფლის ნაკადებს სწრაფად და მარტივად ათავსებს ჭურჭელში. მოკლედ სკაში არის ჩაშენებული სწორედ ფიჭა, სადაც გროვდება ფუტკრების ნაშრომი და დამზადებული თაფლი და შესაბამისად ჩანს კიდევ როგორ იწურება თაფლი. ასეთი მოქმედებისას არც ფუტკრების შეწუხება და დაზიანება ხდება და თაფლის მილების დახმარებითაც შესაბამისად საბოლოო პროდუქტი ხდება ჭურჭელში. ტრადიციულად თაფლის ამოღება სხვა ფორმით ხდება, ამასაც ნახავთ. ერთჯერადი ფიჭის ამოსაღებად საჭიროა სკის გახსნა და ეგრეთ წოდებული მერე ჩარჩოს ამოღება, ახლით ჩანაცვლება. აქ ჩარჩო არის თვითსლადი და იოლად იცლება, მას შემდეგ რაც კას ფუტკრები ავსებენ ნექტრით. და შესაბამისად შრომაც ნაკლები გამოდის. უმალე ეს ვიდეო BMG-ზე იქნება, დღეს კიდევ ბევრი გვაქვს სამსჯელო სანახავი საქმიან დილაში. 15 დეკემბერს დილას საქმიანად ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ. საქართველოს კიბერსპორტის ფედერაციის თანადამფუძნებლები ლევან გოგორელიანი და თემურ მჟავია. ირაკლი გვილავა თბილისის მერის განათლების, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა საქალაქო სამსახურის ხელმძღვანელი. თამარ ყვავილაშვილი ფიშლისტის გაყიდვების მენეჯერი. ლევან კალანდაძე ეკონომიკის ექსპერტი. ანდრია გვიდიანი ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციის ანალიტიკოსი. ფინანსისტი ეფრემ ურობაშვილი და ფინანსთა მინისტრის მოადგილე ლაშა ხუციშვილი. ტიპის ერთ-ერთი დამფუძნებელი დემეტრე მარხვაიძე. დილა იწყება საქმიანად და რა თქმა უნდა, ტელეპირლზე. საკმარისია თუ არა საქართველოს რკინიგზის სატარიფო ცვლილებები დამატებითი ტვირთების მოსაზიდად სატრანსპორტო დერეფნის კვლევის ცენტრის დასკვნა რამდენიმე წამში. საქართველოში გასაცავის ასაშენებლად გარემოსა და სოციალური ზემოქმედების შეფასებისთვის საკონსულტაციო მომსახურების შესყიდვის ფარგლებში გამოცხადებული წინა საკვალიფიკაციო ეტაპზე 8 კომპანია წარსდგა. პარლამენტის ავტოპარკს
PSP დააზღვევს შესყიდვის სავარაუდო ღირებულება და ვალდებულებები. აბა სხვა ვინ დააზღვევდა? ქართული კივის მწარმოებელმა კომპანია ნერგეტამ გერმანიის ბაზარი იაპონიით ჩაანაცვლა. კომპანიის ხელმძღვანელი BMG-სთან საუბარში აცხადებს, რომ ქართული კივისთვის იაპონიაში უკეთესი პირობებია. კოტე ვეკუას თქმით, გერმანიასთან შედარებით პროდუქცია იაპონიაში გაცილებით ძვირად იყიდება და შესაბამისად გასაღებაც და ამიტომ აქცენტირებაც ქართული კივისა გადატანილი არის სწორედ იაპონიისკენ. მოკლედ, ბარაკა ჩემო კოტე და წარმატებები ნერგეტას საქართველოშიც და იაპონიაშიც. წარმატებას უსურვებ ყველა ქართულ ბიზნესმენს. ბარაკა და მეტი შემოსავლები ჩვენს მაყურებელს. ახლა კი ანა ლაპიაშვილი გვიერთება, რომელსაც საოცარი კოლაჟი აქვს მზად ბიზნესზე და ეკონომიკაზე. ანა, დილა მშვიდობის, გისმენ ყურადღებით. დილა მშვიდობის, გიორგი. რა თქმა უნდა, ნერგეტას ისტორიისას დავინტერესდი თუ რა მოცულობით გავიდა ქართული კივი იაპონიის ბაზარზე, მაგრამ ეს ჯერ არ ვიცით, იმიტომ რომ კოტევეკუა ჯერ არ ამბობს, მაგრამ აცხადებს, რომ გასულ წელთან შედარებით საექსპორტო მოცულობებიც გაზრდილია გარდა ფასისა, რომელიც ამ ბაზარზე წინა ბაზრისგან განსხვავებით, კონკრეტულად გერმანიისგან განსხვავებით კიდევ უფრო მაღალია. ამას აუცილებლად მოვიკითხავთ, BMG-ს დახმარებით კი მკითხოს აუცილებლად მივაწვით ინფორმაციას და მაინც ნერგეტას შესახებ კიდევ 1-2 სიტყვა. ის 2009 წელს არის დაარსებული, კომპანიას გააჩნია სასოფლო-სამეურნეო მიწები და ხილის დახარისხებისა და შენახვის სამაცივრო მეურნეობა ზუგდიდის რაიონის სოფლებში. მოკლედ, წარმატებები მათ, წინ კი ბიზნეს სიახლეების სულ სხვა ინფორმაციები გველოდება და რამდენიმე წამში. საქართველოს რკინიგზის სატარიფო ცვლილებები დამატებითი ტვირთის მოსაზიდად არასაკმარისი ამბობენ სატრანსპორტო დერეფნის კვლევის ცენტრში და მიიჩნევენ, რომ აუცილებელია სახელმწიფოს მხრიდან დამატებითი ღონისძიებები, თუნდაც საკანონმდებლო დონეზე ტრანზიტის ხელშეწყობის კანონის შემოღება. ორგანიზაციის ცნობით 2017 წლის განმავლობაში მეზობელი ქვეყნების ტვირთების მიმართ საქართველოს რკინიგზის მიერ განხორციელებულია სატარიფო პოლიტიკაში 14 ცვლილება დამატება, რომლის მიზანსაც ცალკეული ტვირთებისათვის დამატებითი პრეფერენციები მინიჭება წარმოადგენდა, რითაც უნდა მიღწეულიყო ბოლო წლებში დაკარგული ტვირთნაკადების ნაწილობრივი ან სრული კომპენსაცია, მაგრამ დასკვნის სახით შეგვიძლია გითხრათ, რომ 2017 წელს სატარიფო პოლიტიკაში განხორციელებულმა ცვლილებებმა ვერ უზრუნველყო 2012 წელს დაწყებული გადაზიდული ტვირთების შემცირების ტენდენციის შეჩერება. აი მაგალითისთვის, სატრანსპორტო დერეფნის ფუნქციონირებისათვის ყველაზე მნიშვნელოვანი პარამეტრებისათვის, როგორიც არის სატრანზიტო გადაზიდვები, კლება თვალშისაცემია. კერძოდ 2017 წელს სატრანზიტო გადაზიდვები 4,19 მილიონი ტონა იყო, 2012 წელთან შედარებით კი აქ 59%-იანი კლებაა. ასევე კვლევაში არის ეს აღნიშნული. ორგანიზაცია ასევე ამბობს, რომ რკინიგზაზე 2017 წელს განხორციელებული სატარიფო შეღავათები მიმართულია ძირითადად ქიმიური ტვირთების მოსაზიდად, რაც მაღალ რისკიანი ტვირთებია და საკითხი დეტალურ გაანალიზებას მოითხოვს. საქართველოში გასაცავის ასაშენებლად კი გარემოსა და სოციალური ზემოქმედების შეფასებისთვის საკონსულტაციო მომსახურების შესყიდვის ფარგლებში გამოცხადებული წინა საკვალიფიკაციო ეტაპის შეთავაზებები უკვე გაიხსნა. ნავთობისა და გაზის კორპორაციის ინფორმაციით შეთავაზება 8 კომპანიამ წარმოადგინა. ისინი, ვინც გადაახავენ ამ ეტაპს, მონაწილეობას მიიღებენ უკვე ტენდერის შემდგომ საფეხურზე, სადაც თავიანთ ტექნიკურ და ფინანსურ შეთავაზებებს ტექნიკური დავალების შესაბამისად შესთავაზებენ. საკონსულტაციო მომსახურების შესახებ ხელშეკრულების გაფორმება 2018 წლის გაზაფხულზეა დაგეგმილი. გასაცავის მშენებლობის დაწყება კი 2018 წლის პირველ ნახევარში იგეგმება. ცენტრპოინტი ჯგუფის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე გურამ რჩეულიშვილი ინვესტორთა მხრიდან ხელშეკრულების მოლოდინშია. ის აღნიშნავს, რომ ძალიან სწრაფად სურს ხელშეკრულებას მოაწეროს ხელი, თუმცა ამავე დროს მედიასთან გუკა რჩეულიშვილმა განაცხადა, რომ ჯერჯერობით ელოდება იურისტების დასტურს. საუბარია დეველოპერულ კომპანიებზე M კვადრატზე და ვილა რეზიდენსზე, რომელმაც ხელშეკრულების მოსამზადებლად იურისტთა ჯგუფი დაიქირავეს.
შიდა ტურისტების კმაყოფილების დონე გაზრდილია საქსტატის მონაცემებით მესამე კვარტალში შიდა ტურისტების 59% აღნიშნავს, რომ მოგზაურობით ისინი კმაყოფილები არიან. ეს მონაცემი მეორე კვარტალში 48.5% იყო, შარშან მესამე კვარტალში კი თითქმის 59%. გამოკითხულთა 36% არც კმაყოფილი აღმოჩნდა და არც უკმაყოფილო მოგზაურთა 12.5% კი აღნიშნავს, რომ ისინი შუალედურ პოზიციას ინარჩუნებენ. უკმაყოფილოა ძალიან მცირე რაოდენობა 3%, მათი რაოდენობა 1.8% შეადგენს, რაც შეეხება ხარჯებს, საშუალო ხარჯი ვიზიტზე 167 ლარი იყო, შარშანდელთან შედარებით ეს 7 ლარით და 70 თეთრით მეტია. ვიზიტის მიზნებში ძირითადად ისინი მიუთითებენ, რომ ახლობლის მოსანახულებლად იყვნენ სამოგზაუროდ, შემდეგ პოზიციაზე უკვე დასვენება და გართობა მოდის, მათი ნაწილი არის 19%, შოპინგისათვის კი, როგორც ჩანს, მოგზაურობა დაახლოებით 13%-მა გადაწყვიტა. პარლამენტის ავტოპარკს PSP დააზღვევს, სახელმწიფო ტენდერში სწორედ PSP დაზღვევამ გაიმარჯვა. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 215,000 ლარი იყო. კომპანიამ პარლამენტის აპარატს 94 ერთეული ავტოსატრანსპორტო საშუალებების დაზღვევა 189,000 ლარად შესთავაზა. კომპანია პარლამენტის მომსახურებას 2018 წლის 1 იანვრიდან 31 დეკემბრის ჩათვლით გაუწევს და მის სერვისში შედის სრული ავტოკასკო, ავტოსატრანსპორტის გადაცემა, ქურდობა, ყაჩაღობა, ავტომობილის დაზიანება ან განადგურება, ასევე ავტოსაგზაო შემთხვევებისას, ხანძრებისას ან აფეთქებისას, ან სტიქიურ უბედურებებისას ანაზღაურება, ასევე მესამე პირის მართსაწინააღმდეგო ქმედებით, ვანდალიზმით ან რაიმე საგნის დაცემით ავტომობილის დაზიანება. ათასწლეულის გამოწვევის ფონდის მიერ რეაბილიტირებული ახალციხის ნომერ 1 საჯარო სკოლა გაიხსნა და ამ სკოლის გახსნას ესტუმრა ასევე განათლების მინისტრი და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში. ხუთეშორის მოსწავლეებმა იანკელის განსაკუთრებული მასპინძლობა შესთავაზეს, ძირითადად სიმღერებით დახვდნენ. ათასწლეულის გამოწვევის ფონდი საქართველოს აღმასრულებელმა დირექტორმა ამავე ღონისძიებაზე აღნიშნა, რომ საჯარო სკოლაში რეაბილიტაცია სრულად არის ჩატარებული და 5,000-მდე კვადრატულ მეტრს და სასწავლო გარემოს დაახლოებით 1000 მოსწავლისათვის აუმჯობესებენ. გამურად საქართველოს მასშტაბით იგეგმება 100-მდე საჯარო სკოლის რეაბილიტაცია 37,000 მოსწავლისთვის სასწავლო გარემოს გაუმჯობესების მიზნით. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ამერიკის საელჩოს, ამერიკელ ხალხს დაჭერისთვის და იმისთვის, რომ შეძლეს მათ და დააფინანსეს ეს ტიპური ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი. ევროპის კავშირიდან გასვლის შესახებ მიღებული გადაწყვეტილების შემდეგ ბრიტანეთმა მხოლოდ საცალო ვაჭრობის სფეროში 65,000 სამუშაო ადგილი დაკარგა, თუმცა ბრექსიტმა მეორე მხრივ ონლაინ ვაჭრობა გააქტიურა. ქვეყნის დასაქმების ორგანოს მიერ გამოქვეყნებულ მონაცემებში წერია, რომ ამ სექტორში სამუშაო ხელის რაოდენობა 5 მილიონს ჩამოსცდა. ანალიტიკოსები აღნიშნავენ, რომ ეს რიცხვი კიდევ უფრო შემცირდება დღესასწაულების შემდეგ, როცა მყიდველი ისედაც პასიურობს. მათივე პროგნოზით საცალო ვაჭრობის ბაზრის შესუსტების უმთავრესი მიზეზი ბრექსიტია და იმის ფონზე, რომ იზრდება ინფლაცია და პარალელურად მცირდება სამუშაო ადგილები, ამ სექტორისათვის შავი დღეები ჯერ კიდევ წინ არის. Planner Gym საქართველოში დაინტერესებულ ადამიანებს საშუალებას აძლევს დისტანციურად ვებსაიტის დახმარებით დაგეგმონ ქვეყანაში მოსანახულებელი ადგილებისთვის ტური. მათ კი, ვისაც მოგზაურობის საორგანიზაციო საკითხების სრული დელეგირება სურს, კომპანია მზად ტურებსაც თავაზობს. საქართველოში ერთ-ერთ ყველაზე მზარდ ბაზარზე ტურიზმის სფეროში შესვლის იდეა ეკატერინე თარხნიშვილს და გიორგი გვაზავას ერთობლივად გაუჩნდა. მათი უმთავრესი პრიორიტეტი ინოვაციური მეთოდების გამოყენება იყო, რომელსაც მომავლის პერსპექტივა ექნებოდა. სწორედ ამიტომ მთელი აქცენტი ინტერნეტის შესაძლებლობების აქტიურ ათვისებაზე გააკეთეს. ნინი ლონგურაშვილი ესტუმრა მათ და მოდით ვნახოთ ინტერვიუ ვებგვერდის დამფუძნებელთან. ამ საიტის იდეა გაჩნდა ჯერ კიდევ 2 წლის წინ. ცოტა კიდე მანამდე როცა დავასრულეთ სწავლა მე პირადად მინდოდა შემექმნა ჩემი საკუთარი ბიზნესი. ყოველთვის მინდოდა რომ ტურიზმის სფეროში მემუშავა და დაუკავშირეთ ამას, ასე ვთქვათ, ინტერნეტ სივრცე, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული სივრცეა, სადაც კი დღესდღეობით რამე კეთდება. ესე მიმაჩნია მე ყოველ შემთხვევაში.
და შევქმნით ეს საიტი. თავდაპირველი იდეა იყო გეგმავის იდეა, ანუ ჩვენი ყველაზე ასე ვთქვათ გამორჩეული პროდუქტი, ინოვაციურიც, რაშიც გრანტები და თარა დაფინანსება მოიპოვეთ ასე ვთქვათ. ეს არის trip planner, ანუ დაგეგმე შენი ტური. ანუ ეს აძლევს საშუალებას მომხმარებელს, რომ თავად დაგეგმოს, თავად აწყოს თავისი ტური. ეს იწყება ვთქვათ დაწყების ადგილიდან, რომელ რეგიონში უნდა, რომელი ღირსშესანიშნაობის ნახვა უნდა, გიდის სერვისი უნდა, ასე შემდეგ. ეს ყველაფერი აქვე ანგარიშდება ამ კალკულატორის მეშვეობით, ასე ვთქვათ, კალკულატორს ვეძახით. ამის მეშვეობით ანგარიშდება და უკვე მომხმარებელს თავად შეუძლია აკონტროლოს დრო, რესურსი, თვალძურება ვთქვათ რაღაცას ამოიღებს, რამდენი ადამიანი მიდის და ასე შემდეგ. ისინი ვინც იყენებენ ვთქვათ TripAdvisor-ს, Booking.com-ს და ასე შემდეგ, ანუ ჩვენ მივიდივართ უცხოეთში, არ უკავშირდებით სიტყვასთან ნაკლებად უკავშირდებით ტურისტულ სააგენტოებს. ვთქვათ უცხოეთში რომ დამიგეგმოთ ტური. ხო ამას ასე თუ ისე ჩვენი თუ აგვარებთ ავიაბილეთებით დაწყებული ვთქვათ სანახაობების დამთავრებული იმდენი ინფორმაცია არსებობს. და გვინდა რომ ეს საიტი ხო იყოს უკვე აქეთ ჩამოსვლელების ვინც საქართველოს დაინტერესდება, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ინფორმაცია ჯერ საქართველოს შესახებ, როგორც რეგიონების ისე ღირსშესანიშნაობების შესახებ. არის ეს მზაპაკეტური ტურები, გეგმავი, რაც თავარია და მე უკვე დავამატეთ ერთი კომპონენტი გვაკლდებოდა ასე ვთქვათ, ეს არის ტრანსფერები. ცოტა ხელების ცეცებით მივდივართ და რაღაცებს ვასწორებთ. ეხლაც უკვე ბოლო რაღაცა შტრიხები შეგვაქვს, ხო ტექნიკური, დიზაინის, შინაარსობრივი მხარეს ხვეწავთ და ვფიქრობთ, რომ გაზაფხულიდან წელში გამართულები გავალთ უკვე. მე ამის იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში. გუშინ დილიდან ბლუმბერგის ტერმინალი და სავალუტო ჯიხურების მოციმციმე ტაბლოები კიდევ ერთ პოზიტიურ სიგნალს გვიანონსებდნენ და შედეგი საღამოს 5 საათისთვის დადგა კიდეც ლარი დოლართან გუშინაც გამყარდა. ერთი ამერიკული დოლარის ფასი უკვე 2 ლარი და 55 თეთრია. თითქმის 2 თეთრით გამყარდა ლარი. მოკლე სტატისტიკისთვის ერთი კვირის წინ დაახლოებით 7 დეკემბერს დოლარი 2 ლარი და 70 თეთრი ღირდა, 8-ში უკვე 2 და 77 და 11, 2 ლარი და 66 და ყველაზე დიდი ნახტომი 12-13 დეკემბერს იყო. 24 ოქტომბრიდან 7 დეკემბრამდე კი დოლარის გაძვირების ტრენდზე იყო, მაშინ როცა ყველა შფოთავდა და ამ ეთერში ნათქვამს, რომ გავლენა ლარი დოლარის წყურზე, მოლოდინებზე უფრო მეტი ქონდა. ვიდრე ბაზარს, ბევრი კრიტიკაც მოსდევდა. ისე ამასობაში რას ვერ ჩოდით, რომ ახსენდება ზოგიერთების კომენტარები სოციალურ ქსელში იგივე BGO-ს დირექტორს ირაკლი გელაურს, რომელიც ამ პროგნოზს, ანუ დოლარი ლარის წყვილი 2.5-ზე აკეთებდა სეზონური ფაქტორების დადგენით. მოკლედ არ ვიცი, მაგრამ ამნეზირებულებისათვის და ხშირ შემთხვევაში უფრო გაღმამყოფებისათვის აგერ კარგი რიმაინდერი ჩემო ბატონო. ეკვალიბრიუმი, ასე ვთქვათ, ეკვალიბრიუმი, სად უნდა იყოს ეკვალიბრიუმი უნდა იყოს ჩვენი არეთ 2.5-ზე. აი ყველა თანაბარ პირობებთან მიმართებაში რაც გვაქვს ახლა ჩვენ ქვეყანაში და რეგიონში, ჩვენ ვფიქრობთ რომ 2.5-ზე მეტი არ უნდა იყოს ლარის დოლარის კურსი. ხო, იმედია კარგად გაიხსენეთ. ეხლა კი უკვე მგონი ცოტა დროა რომ მართლა გავხალისდეთ. თან კაი ამოქოქილებიც ვართ უკვე დილიდან. და სამუშაო დღისთვისაც ვემზადებით. სოჩურის ირაკლი გილაურს თავის დროზე დაასწრეს. აშკარად ეს უკვე ჟანრის კლასიკაა, რასაც ახლა შემოგთავაზებთ. 2016 წლის 16 ნოემბერს საპარლამენტო უმრავლესობის დეპუტატმა გია გაჩეჩილაძემ ეს სხვა არის, სხვა გია გაჩეჩილაძეა. სადეპუტატო სავარძლიდან განაცხადა, უпростоოდ ასეთი კითხვაც დასვა. ყოველი წლიდან უკვე იგეგმება საქართველოში უმსხვილესი გეოპოლიტიკური პროექტების განხორციელების დაწყება. რა თქმა უნდა, ეს დაიწყებს იმოქმედებს ჩვენი ლარის კურსის ძალიან, ასე ვთქვათ, სწრაფ გამყარების მიმართულებით და მე მაინტერესებს, ესე იგი, არის თუ არა განსაზღვრული მთავრობაში ის მიჯნა, რომლის ქვევით, ესე იგი, ასე ვთქვათ, ანუ ის კრიტერიუმი, ან საზღვარი, რომლის ქვევით უკვე აღარ გამყარდება ლარი და ასე ვთქვათ, ჩაერევა ეროვნული ბანკი.
ჩემო ძვირფასო ბატონო გია. ოღონდ ინვესტიციები შემოვიდეს, გაიზარდოს, წაგვლეყოს და რა ვიცი, ალყაც დაგვარტყას თუ გინდათ. და მე იმდენი ულია ამ ჩვენს ლარს ზევითქვევით, აი რომ მის გაუფასურებამდე ან რაიმე ზღვარის დაწესებოდ თქვენს ოჯახთან ერთად არაფერი გეტყინოთ. მზად ვარ ამ სტუდიაში თქვენთან ერთად ჩავიხრჩო საქართველოში შემოსული ინვესტიციების თვლაში და FDI-ის ტკბობაში დავლიო სული ყოველგვარი ზღვარდაწესებული პირდაპირობით გეუბნებით ამას. ამასობაში ევროც არ დავივიწყოთ, ისიც გაუფასურდა სამლარად და ორ თეთრად ფასობს, ამ შემთხვევაში ნახევარი თეთრიც არ იყო გამყარება, მაგრამ ტენდენცია უკვე კარგია, გაუფასურდა თურქული ლირა, რომელიც 66 თეთრი ღირს, ფუნტის ფასი კი 3 ლარი და 53 თეთრია. ამინდის პროგნოზის ცოდნა, რომ აუცილებელია საქმიანი მაყურებელი, იმედი ამაზე აღარ დაობს, მაგრამ მაინც თუ ვინმე სადღაც გულის სიღრმეში კიდევ ღრნის ერთი ამბავი მაქვს გადასასვლელად თქვენთვის. ზარას მფლობელმა კომპანია ინდიტექსმა უკაცრავად ამანსი ორტეგასი გაყიდვების ზრდის შემცირებაზე განაცხადა, არც მეტი არც ნაკლები. მესამე კვარტალში ზრდის შენელების მიზეზი ევროპაში თბილი შემოდგომა გახდა. მართალია ანალიტიკოსების მოლოდინი წლის ბოლოსთვის უფრო პოზიტიურია, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება. ანალიტიკოსები მიიჩნევენ, რომ აციებასთან ერთად კომპანიის გაყიდვებიც გაიზრდება. ისევ ირაკლი გილაური გამახსენდა აციებასთან და პროგნოზებთან დაკავშირებით. და ეხლა ბარემ ამანსი ორტეგას, ინდეტექს, გილაურს და ბიჯიოს ერთად დასცხეთ. ამასობაში კი გარემოს და ეროვნული სააგენტოს ინფორმაციების პროგნოზს მოусმინოთ, რომელსაც ანალაპიაშვილი წარმოგვიდგენთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ამინდი საქართველოში ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება მოსალოდნელი, თუმცა უმეტესად უნალექო და ზოგან შესაძლოა იყოს ნისლიც. იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში 15 გრადუსი იქნება, ბათუმში 16, ქობულეთში 15 გრადუსი ამოსალოდნელი და ფოთშიც 15 გრადუსი დაფიქსირდება. ქუთაისში 16 გრადუსს პროგნოზირებენ სინოპტიკოსები, ისე როგორც ზუგდიდში. ოზურგეთში კი 15 გრადუსი დაფიქსირდება მაქსიმალური ტემპერატურა. ონში 9 გრადუსია ნავარაუდევი, გორში 10, ცხინვალში 9, მარნეულში ასევე 9 გრადუსი იქნება, რუსთავშიც 9 გრადუსს ველოდებით, ახალციხეში კი დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 10 გრადუსს მიაღწევს. ბორჯომში 11 გრადუსი დაფიქსირდება და ბაკურიანში 8. ახალქალაქში 6 გრადუსია მოსალოდნელი და სტეფანწმიდაში 8 გრადუსი. თელავში 10 გრადუსი იქნება. რაც შეეხება დედაქალაქს, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, თუმცა უმეტესად უნალექოდ აღმოსავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს და მაქსიმალური ტემპერატურა თბილისშიც მაქსიმუმ 10 გრადუსი დაფიქსირდება. ამასობაში კი ვიდრე ანა აცხადებდა ამინდის პროგნოზს, ნაბეღლავი ჩინეთის ბაზარზე გავიდა. კომპანია წყალიმარგებელის ექსპორტის მენეჯერი ლევან ჩიქოვანი BMG-სთან საუბარში ამბობს, რომ პირველი კონტეინერი დაახლოებით 1 თვის წინ გაიგზავნა და კომპანია ჩინურ ბაზარზე გააქტიურებას და სხვა პროდუქტების შეტანას მომავალი წლიდან გეგმავს. ლევან ჩიქოვანის განმარტებით, მომდევნო წლიდან ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება ამოქმედება, რაც კომპანიას ექსპორტის განვითარების საშუალებას აძლევს. მუშაობა ასევე აქტიურდება ირანის მიმართულებითაც. ჩიქოვანი ამბობს, რომ ცოტა ხნის წინ გააგზავნეს საქონელი ირანში, თუმცა აქ დაბრკოლებებს შედარებით მაღალი საბაჟო გადასახადები ქმნის. წარმატებები და მეტი შემოსავლები საქართველოს და ჩვენ ბიზნესს, მეტი შემოსავლები ბიზნეს მედიას და TV პირველს რეკლამის დროა. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ძალიან უცნაურ ამბავში ვარ მე პირადად მოხვედრილი და მიხვდებით რატო. საქართველოს ელექტრონული სპორტული ტურნირის მასპინძლობას ითავებს 14 დეკემბრიდან აბრეშუმის ქარხანა სრულად ახალ დატვირთვას იძენს და ყაზახეთიდან, უკრაინიდან, რუსეთიდან და უზბეკეთიდან პროფესიონალი მოთამაშეების თავშეყრის ადგილი ხდება. ლევან გოგორელიანი საქართველოს კიბერსპორტის ფედერაციის თანადამფუძნებელს მასპინძლობს ჯერჯერობით. მოგესალმებით. გავბრალდებით მალე.
მედიაში ლეონ გამარჯობა გამარჯობა მოგესალმებით მივესალმებით თქვენ მაყურებელს საინტერესო ამპლუაა და მიმართულებაც საინტერესოა ახალია და ეს ფედერაციაც ახალია რამდენად დაწვდები 24 მაისს ჩამოყალიბდა 24 მაისს და უკვე შეძელით რომ საქართველოს ფარგლებს გარეთ გაქვთ კონტაქტები შესაბამის ფედერაციებთან დიახ ფედერაციებთანაც კლუბებთან და ფედერაციებთან. კარგი. ღონისძიების შესახებ რაც შეიძლება. რა არის კიბერსპორტი? კარგი, კიბერსპორტი არის კომპიუტერული თამაშები. აუღონთ კომპიუტერულ თამაშებს არის ორი განხრა. არის უბრალოდ გეიმინგი, არის გართობის თემა. აი სახში ბავშვებისათვის, ახალგაზრდებისათვის რაც გართობის. ანუ არის თამაშების კატეგორია, რომელიც ითვლება უბრალოდ just fun. ანუ გეიმინგი უბრალოდ გავერთ. და არსებობს მეორე მიმართულება, რომელიც არის სპორტული. ანუ ფეხბურთი მაგალითად ახლა როგორც სპორტი არის გადატანილია ელექტრონულში და იქაც ტურნირის სახით ჩვეულებრივი ამბავია. კალათბურთი და სპორტულ თამაშებზე არ მაქვს ლაპარაკი, ეს ჩვეულებრივად გადატანილია. პლუს ამას არის კიდევ თამაშები ისეთი როგორც არის მაგალითად Dota 2. ეს Dota 2 არის საკმაოდ საინტერესო თამაში. მე თვითონ თავიდან ვერაფერი ვერ გავიგე რომ უყურებდი ამ ყველაფერს. მაგრამ მე დავიწყე მე დავიწყე ამ თამაში, გამიგო ეს ბავშვები რატო იზიდავთ ამ ბავშვებს ეს ამბავი. რომ ჩავეძიე მე ფილმები ვნახე, სადაც შეფასება ამ თამაშს არის ესეთი რომ ძალიან გავს ფეხბურთს და ჭადრაკს ერთად. მე რო ჩავეძიე და ამ თამაშს არსი რო გავიგე, ეს ზოგადად ტიპაჟები, ანუ ეს მონსტრები, ყველაფერი ტიპაჟურად კი ბავშვურია, მულტიპლიკაციურია, უფრო ანიმაციურია, მაგრამ იდეაში მაგ იმდენ რაღაცას ითვალისწინებენ ბავშვები, რომ ერთმანეთში, ანუ ის თუ ამ გმირით მოდის და თუ აქ ნაყიდი რაღაცა ესე იგი ეს ძალები აქვს და ამის წინააღმდეგ ეს არ უნდა გამოვიყო, ამ დროს დავიხე უკვე იმდენი რაღაცა, რომ მე უკვე ანუ კიბერსპორტს აქვს თავისი ასაკითა. ანუ მეცნიერებმა დაასკვნეს რომ 25 წლის ზევით ტვინი უკვე ისე ჩქარა ვეღარ აწვის თითებს ინფორმაციას და შესაბამისად კიბერსპორტისთვისაც 25 წლის მერე აღარ ხარ ვარგისი ესე ვთქვათ. მე კი ვებრძვი, მაგრამ ხო, მაგრამ ისინი უკვე წინარიან ნებისმიერი, ვინც ჩვენზე ახალგაზრდები ბევრად არიან. ეს მოტორიკაა და ალბათ ყველაფერი ერთად, ხო? ეს არის მართლაც რომ ძალიან ბევრი სვლა უნდა გაიაზრო თავში და იმის მიხედვით ალაგებ ასე ჭადრაკივით სულ რამდენი დისციპლინა აქვს ამას? ეხლა ტარდება 3 დისციპლინაში, ანუ PC gaming-ში ტარდება 3 დისციპლინაში, ეს არის Counter Strike-ი გეცოდნება. გამიგია. სროლებისთან. ეგ უკვე სპორტული არის Dota 2, რაც ახსენდა. რეალურად განსხვავდება სპორტული და სამოყვარულო, ანუ გართობის თამაშები? კი, განსხვავდება, შეგიძლიათ სპორტული თამაშიც როგორც სამოყვარულო და გასართობი ისე ითამაშოთ, მაგრამ თავისი ფუნქციით და არსით განსხვავდება. ანუ პროგრამა სხვა ჭირდება. კი, რა თქმა უნდა. ლევან, ანუ თემა თქვენს პარტნიორებთან ერთად, თემურ ჟავია თუ სხვები, ვინც ხართ ამ თემაში ჩართული, იყო რომ იცით რომ ეს მიმართულება არის საინტერესო. მას ყავს ძალიან ბევრი მიმდევარი საქართველოში და გადაწყვიტეთ რომ ჩამოგეყალიბებინათ ფედერაცია. არსებობს ეს საიტი Team.p, რომელიც ითვლის ადამიანებს, რომლებიც არიან რეგისტრირებული ამ თუ იმ თამაშზე. საკმაოდ საინტერესო ციფრი მივიღეთ, რომ სადღაც 120-130 ადამიანი არის აქტიური იუზერი საქართველოსდან. საქართველოსდან, რომ ანუ 130,000-ის 73% არის აქტიური. ეს იმხელო ციფრია, რომ სხვა არცეთ სპორტს ამხელა დაინტერესება არა. სპორტი რატო არის კომპიუტერთან თამაში გამაგებინეთ? ანუ სპორტად როგორი გასაკვირიც არ უნდა იყოს, 2006 წელს ყველა ქვეყანაში და მათ შორის საქართველოშიც ეს სპორტი აღიარეს სპორტად. ოლიმპიადაზე გასვლის შანსი აქვს მხოლოდ ამ ეტაპზე სიტუაცია არის, რომ ოლიმპიადაზე მოხვედრის შანსი აქვს მხოლოდ სპორტულ თამაშებს, ანუ ამას გულისხმობ, რომ აი Counter Strike ვერ მოხდება, მაგრამ ფეხბურთს უფრო დიდი შანსი აქვს. მაგალითად FIFA 18 ჩემპიონატი, FIFA-ს და არის დაქვემდებარებაში დიდ FIFA-სთან. ანუ დიდი FIFA აწარმოებს ჩემპიონატებს უკვე 2009 წლიდან და ეხლა ბოლოს მოიგო გოლი, მოიგო $200,000. ანუ FIFA-ს ოფიციალურად გამოცემული აქვს ეს ყველა არავის დასამალი არ არის, რომ ყველა ქვეყანაში ფეხბურთისივე პოპულარიზაციისთვის უნდა მიეხედოს FIFA-ს და ყველა უნდა თამაშობდეს FIFA-ს იმისთვის, რომ ფეხბურთს ხელი შეუწყოს. თუ ფეხბურთის ლაივ ფეხბურთის დაინტერესება კლებადია, FIFA-ს პირიქით არის. თემომჟავეც ახლა მორბის ახლა თემომჟავეც არის ადამიანი, რომელსაც ჯერ ითამაშა FIFA
და მე დაიწყო ფეხბურთის ყურება. მანამდე საერთოდ ცოტა ფეხბურთი და არა ინტერესი არ ქონდა სპორტის თამაშა. მე ანუ კლუბებზე რომ ვილაპარაკე, ფედერაციებზე რომ მკითხე, ჩვენ ფედერაციას 3 წლიანი კონტრაქტი აქვს გაფორმებული უზბეკეთის ფედერაციასთან, იგივე კონტაქტებზე გასვლასთან დაკავშირებით. ასევე ძალიან კარგი კონტაქტები გვაქვს ბელარუსიაში, უკრაინაში, მოსკოვში, ამსტერდამში, ვარშავაში, ფინეთში სხვათა შორის, ანუ ეს ყველა ადამიანი იყო შეკრებილი კიევის დინამოს სამარხაფზე, სადაც წავედით ფეხბურთის ფედერაციის დიდ დამსახურებაა, იქ რო წავედით და ლოჯისტიკური კომპანია ბენე გრუპის თორემ ვერ წავიდოდით, ანუ ისე აეწყო და ანუ კონტაქტებზე რო გავედით, საქართველოს ჩამოსვლა ყველას უნდა. ვისაც უნდა ოპატიჟეთ რომ საქართველოს ხარ შემხო, ყველა მოდის და აქ არის საინტერესო ფაქტი, რომ წარმომადგენლობა ყველა ქვეყნიდან იყო ესეთი, არა როგორც ჩვენ ვიყავით მაგალითად როგორც საქართველო. კიევის დინამოს სამარხაფი, ანუ კიევის დინამოს როგორც ყავს ფეხბურთელები, ისე ყავს კიბერფეხბურთელები. როგორც ფეხბურთელებს უხდის თანხას, ისე უხდის კიბერფეხბურთელებს. ანუ ეს ჩემპიონატი როგორი გავუწევი ეს არის მომავალი, მე გესაუბრებთ მომავალი. აიაქსის წარმომადგენლობა მოიგო დანი, ანუ აიაქსის ფორმი ჩვეულებრივად ანუ ამუნიცია სრული ყველაფერი როგორც რომელსაც ანაზღაურებაც აქვს, ანუ რა თქმა უნდა იმხელა ამ ხოლმე ფეხბურთელებს ჯერ, მაგრამ მაინც აქვს ვალდებულებები აქვს თავისი რომ უნდა ითამაშოს. მაგალითად ჩამოსვლელები უზბეკი არის. უზბეკეთის ბუნიტკორი არის გუნდი ესეთი და იმის წარმომადგენელი ჩამოდის. რუსეთიდან ჩამოდის, ეს არის მოსკოვის ლოკომოტივის წარმომადგენელი და კიევიდან ჩამოდის ესე უკრაინის კიევის დინამოს წარმომადგენელი. ანუ თავის ფორმით ოფიციალური კონტრაქტი. ხოლო ასეთი ოფიციალური წარმომადგენლობებით შეიძლება უკვე გადავიდეთ იმ შეჯიბრზე, რომელიც 14-დან დაიწყება მონაწილეობის მიღება თუ ნებისმიერ მსურველს რომ ეს აკამ დიდი ხნის წინ გამოცხადდა, მაგალითად FIFA-ზე დიდი ხნის წინ გამოცხადდა, რომ ტარდებოდა ჩემპიონატი და ყველა შეეძლო სარეგისტრაციო ბილეთი შეეძინა თავის დროზე და მე მოხდებოდა ამის ყველაფრის რეგისტრაცია 9 და 10 დეკემბერს გაიმართა ჯგუფური ეტაპი. დღეს 15 დეკემბერს იწყება პლეი-ოფები, ანუ 128 ადამიანია დარჩენილი, დღესვე ჩატარდება 1.74 ფინალი, 1.32 და 1.16. ეს პარალელურად მიმდინარეობს 12 თამაში, შესაბამისად მხოლოდ ერთი ხდება ინტერნეტში, ანუ სტრიმზე და ხვალიდან უკვე მერვე ფინალიდან ყველა თამაში სათითაოდ გაისტრიმა. ხვალ იქნება თბილისის თასის ფინალი, ანუ გამოვარჩევთ საქართველოში გამარჯვებულს, მეორეს უკვე ერთის პეიჯი მე მეკიდია და ეს არის ძალიან ნიჭიერი ბიჭი, რომელიც სამწუხაროდ ვერ მოახერხა ჩამოსვლა, იმიტომ რომ როტერდამში სწავლობს და უბრალოდ არ აქვს საშუალება რომ უცებ ჩამოვიდეს გავარჯვოს არ არის იქ და ხო და აქ გამარჯვებული თბილისის თასის გამარჯვებული გადადის იმ სამთან გრანდ ფინალში. ანუ საერთაშორისო ეს თბილისის თასი რო კარგად ამიხსნათ, არის ქართველებისთვის, მხოლოდ ანუ ლოკალური ტურნირია და მე გადადის საერთაშორისო. ამაში გამარჯვებული, ანუ 16 დეკემბერს ვინც მოიგებს თბილისის თასს, გადადის 17 დეკემბერს გრანდ ფინალში იმ სტუმრებთან სათამაშოდ. ჩვენც გვინდა რომ რაც შეიძლება ძლიერი დავახალოთ, იმიტომ რომ საერთოდ მივიდეთ თასი იმის გავატანოთ აქეთ. ხო, მესმის. კიდევ ამის გარდა არის CS:GO, ანუ Counter Strike, Dota 2, League of Legends. ეს არის ტურნირი, ეს არასპორტული ნაწილი, ხო? ნუ არასპორტული თამაშიდან გამომდინარე. და ეს ჩემპიონატი ჩვენ გაერთიანება მოხდა e-sports-ჯისთან ერთად, რომლებიც დიდი ხანია უკვე ატარებენ ამ ტურნირებს ერთად და დავილაპარაკეთ, შევეწყეთ ერთმანეთს, ახალგაზრდა ბიჭები არიან, კარგი გამოცდილებით, კარგი ფიდბექით, ყველაფერი. შევეწყეთ მათთან ერთად მოხდა ეს ყველაფერი და გუშინ 14 დეკემბერს დაიწყო პირველი ნახევარფინალები. ანუ დანარჩენი თელი ეტაპი ამ ჩემპიონატის მიდიოდა ონლაინში, ყველა თამაშობდა ონლაინში და რაღაც ეტაპზე მივიდნენ, ნახევარფინალებია და მხოლოდ ფინალი დარჩენილი. ანუ გუშინ იყო ერთი ნახევარფინალები, დღეს იქნება მათი კიდევ მეორე ნახევარფინალები და ზეგ თბილისის თასი არ მოიცავს მხოლოდ FIFA-ს ამის თქმამი და თბილისის თასს 16-ში იქნება 4 ფინალი, ეს იქნება Counter-ის, Dota-ს, LoL-ის და FIFA-ს. რატომ არის საჭირო ამ შემთხვევაში ერთ კონკრეტულ აბრეშუმის ქარხანაში ამ ყველას ერთხელ მოყრა, როცა ონლაინზე გვაქვს საუბარი, რეალურად შესაძლებელი არის რომ თქვა მთელი მსოფლიოს მასშტაბით მიდოდა შეჯიბრი რაღაც ქურლების დაგროვებით ხდებოდეს ყოველთვის ის რაც ვიცი ანუ რაღაცა ეტაპები ხო არის რომელსაც საერთო ბაზა ითვლის ანუ რატომ გახდა საჭირო ეს ყველა თავმოყრილი ყოფილა ანუ ყველა ქვეყანაში ესია მართლა რომ ონლაინ მიდის თუმცა რაღაც ეტაპზე ყველა მე იმსახურებს ლანზე თამაშს ანუ ძალიან რთულია რომ მიაღწიო ქვეყანაში იმდენს რომ შენ დაგიძახონ და აი ადგილზე მიხვიდე ითამაშო ამის გარდა ჩვენთან აბსოლუტურად დიდი ფანზონა არსებობს, სადაც უფასო არის ყველაფერი.
ანუ გარდა ამ ყველაფერისა რაც ჩამოთვალე ეს ოფიციალურად ტურნირები რაც მიმდინარეობს და ჩემპიონატები. ამის გარდა არის, არ ვიცი, game zone ატარებს injustice-ში ჩემპიონატს ეს არის რა, fighting-ი არის game, სრულიად უფასოდ. ფეხბურთის ფედერაცია ატარებს ჩემპიონატს მაგიდის ფეხბურთში, იქ ვემონდო ქართული kompaniya არის, რომელიც თამაში შექმნა ქართული და იქ ამა Win Kings-ი ქვია და retro gaming-ი დგას, ანუ შეგიძლიათ მოხვიდეთ ითამაშოთ Mario კონტრა ძალიან ძველი თამაშები აბსოლუტურად 1993-ის კონტრას თამაშობდით გუშინ მაგალითად ხო ეს ანუ ძალიან ბევრი სხვადასხვა თამაშებია რომელიც შეიძლება იქ არკად მაშინებია Mortal Kombat-ს თამაშობენ არ ვიცი ბევრი ადგილია სადაც შეგიძლიათ უბრალოდ გაერთოთ და ეს ყველაფერი არის უფასო ამის გარდა დიდ ადგილზე მიდის სტრიმები ადამიანები ვისაც ერთი დისციპლინა აინტერესებს მეორე დისციპლინა აინტერესებს არის სკამები ყველაფერი დაალაგებული ორგანიზებული აბსოლუტურად ყველაფერი ძალიან კარგად არის გუშინ მართალია ჯერ დასრულებულა და წინ არის მთავარი ყველაზე მნიშვნელოვანი ფინალური ეტაპი, მაგრამ იმ წელს პირველად ტარდება, ეხა პირველად ტარდება, ხო, ესეთი შეჯიბრი თქვენი ორგანიზებით. რა გეგმებს და პერსპექტივებს ხედავთ ამის განვითარების? ხო, ანუ საქართველოს რეალობის ფონზე. ანუ ჩვენ მიზანი ზოგადად არის ის, რომ სიმართლე როგორც ვთქვათ, ანუ თავიდან რომ დავიწყო იქ, ანუ ჩემი მიზანი ის არ არის, რომ ანუ ხელი შეუწყო იმას, რომ ბავშვები სახლში ჩაიკეტონ და დაიწყონ ამ სულთანს და გარეთ არ გამოიხსნან. არა. კადრას პირიქით რომ ვფიქრობთ, რომ ამ ყველაფერს მივცეთ სპორტული სახე და შემდეგ ამ სპორტულ სახეს გამოვყოთ მისივე ცხოვრებაში კონკრეტული დრო. რომ მანაც იცოდეს თუ მაგალითზე ფეხბურთი ითამაშა და გადაირია ფეხბურთი. ხო, და მე გახდა მიუნხენის ბაიერნის ფანი, ხა თქო კაი გემოვნება კი ვერ აქვს, მაგრამ ეს ჩემპიონატი აქედან გამომდინარე სპორტულად თუ მივიტანთ ადამიანებთან სწორად, თუ მაინც თამაშობთ, თუ მაინც თქვენი შვილი თამაშობს, მაშინ ჯობია სწორი თამაში ითამაშოს და არა რაღაცა სხვა, საიდანაც შეუძლია რომ მაინც რაღაცა გზა კონდეს და არ გადაყოლოს. შეიძლება ისეთ თამაშებში ჩაერთოს ბავშვი, თუ ზედაზღვარი არსებობს, ქვედაზღვარი თუ არსებობს. არა, არ არსებობს ქვედაზღვარი, მაგრამ ძირითადად მაინც 12 წლიდან ერთობიან უკვე. მაღალ დონეზე. ძალიან ედიქტით ხდებიან მაგ დროს და ამიტომ სწორი ამანდი ოქროშუალედის დაჭერა რა, რომელიც ძალიან პრობლემატურია. ფედერაციას ამ ნარატივიდან გამომდინარე, რაზეც ლევანი საუბრობდა, მე ვატყობ გაცილებით მეტი გამოწვევები აქვს ვიდრე ჩვეულებრივი კიბერსპორტის სხვადასხვა სახეობების პოპულარიზაცია და ძალიან მოხარული ვარ ლევან გოგორელიანის სრულიად ახალ ამპლუაში, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ხილვა ესეთ საქმეში. მე წარმატებებს ვუსურვებ ამ ფედერაციას. საქმიანი დილა მზად არის ყოველთვის ასეთ თემებზე თქვენთან სასაუბრო, თქვენს პარტნიორებთან. დარწმუნებული ვარ გზაში სადღაც თემურჟავიასაც შევხვდებით. და მასაც მოკითხვა ისევე როგორც ყველა თქვენს პარტნიორს და წარმატებებს გისურვებთ. რეკლამაზე გავალ, სტუმარს გავაცილებთ და სულ მალე გიბრუნდებით. ნოემბერში ხაჭაპურის ინდექსი გაზრდილია. რა შედეგის მომტანია სოფლის მეურნეობაში ჩადებული თანხები აისეტის მიერ ჩატარებულ კვლევაში სოფლის მეურნეობის განვითარების სტრატეგია შეაფასეს. სემეკმა ელექტროენერგეტიკისა და წყალმომარაგების სექტორში მოქმედი კომპანიების საინვესტიციო გეგმები განიხილა. ნოემბერში ხაჭაპურის ინდექსი გაიზარდა და სტანდარტული იმერული ხაჭაპურის გამოცხობის ფასმა 3 ლარი და 70 თეთრი შეადგინა. აისეტის ხაჭაპურის ინდექსის მიხედვით, ინდექსი წინა თვესთან შედარებით 1.8%-ით არის გაზრდილი, წლიურად კი 7.1%-ით. ხაჭაპურის გამოსაცხობად საჭირო ინგრედიენტების ფასი ნოემბერში ასე ნაწილდება. ყველის ფასი 2.3%-ით არის გაზრდილი, 3.4%-ით გაძვირდა კვერცხი, 2%-ით გაძვირდა ფქვილი, კარაქის ფასი კი 2.9%-ით გაიზარდა. რძის ფასმა 7.1%-ით მოიმატა. სოფლის მეურნეობაში ჩადებული თანხები შედეგის მომტანია, მაგრამ არასაკმარისად. მთლიანობაში ასეთი აისეტის მიერ ჩატარებული კვლევის შედეგები, რომელმაც სოფლის მეურნეობის განვითარების სტრატეგია შეაფასა. კვლევა 2017 წლის მეორე ნახევარს ეხება და ის იკვლევს, რამდენად ასრულებს მთავრობა სტრატეგიით გათვალისწინებულ დავალებებს. რეფორმის პროგრესი წინა ფაზასთან შედარებით დაახლოებით 5%-ით არის გაზრდილი და 75%-ს უტოლდება. კვლევაში გვხვდება როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი ტენდენციები.
მაგალითად, ბაზრის დივერსიფიკაციის შემცირება, ქვეყნების მიმართულებით პროდუქტების კუთხით გაუმჯობესება. განსაკუთრებით შეიმჩნევა დივერსიფიკაციის ნაკლებობა რუსეთის ბაზარზე, რასაც ეკონომისტები დიდ რისკად მიიჩნევენ. ასევე წლიდან წლამდე მცირდება სოფლის მეურნეობის პროექტ შეღავათიანი აგროკრედიტის ფარგლებში ბენეფიციართა და გაცემული სესხების რაოდენობა. ბოლო წლებში პროგრესი არის, თუმცა არა ის ტემპით, რა ტემპით შეიძლება იყო მიზანი მთავრობისა, ანუ გულისხმობ ეკონომიკური მაჩვენებლების თვალსაზრისით უკანსვლა არ ფიქსირდება, თუმცა ზრდის ტემპი, რაც იყო სასურველი, ჯერჯერობით არ გვაქვს სოფლის მეურნეობაში, ეს ბადებს ლეგიტიმურ კითხვას იმის შესახებ, რომ სახელმწიფო დაფინანსება არის თუ არა ეფექტიანი. ანუ რომ არ ყოფილიყო ეს დაფინანსება, შეიძლება ეს მაჩვენებლები ისედაც დამდგარიყო. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მთავრობას აქვს ბევრი მიზეზი იმისა, რომ გადახედოს საკუთარი პროგრამების მიზანშეწონილობას. ერთ-ერთი ინდექსი გვაქვს, დივერსიფიკაციის ინდექსი, რომელიც გვიჩვენებს თვითონ პროდუქტების დივერსიფიკაციას და ქვეყნების მიხედვით დივერსიფიკაციას. ამ მიმართულებით ბოლო წელთან შედარებით გამუმჯობესება გვაქვს პროდუქტების მიმართულებით, ანუ უფრო მეტი და მეტი პროდუქტი გაგვაქვს ექსპორტზე, თუმცა თუ ქვეყნების ჭრილში შევხედავთ, აქ არის მცირედი გაუარესება, იქიდან გამომდინარე, რომ წელს ისევ და ისევ, ასე ვთქვათ, ძირითადი საექსპორტო პროდუქტები, იგივე ღვინო და ალკოჰოლის სასმელები ძირითადად გადის მაინც რუსეთის ბაზარზე და ამ მიმართულებით არის გაუარესება. ექსპორტის განვითარების ასოციაციაში აცხადებენ, რომ ამ სფეროში ჩადებული ინვესტიციების მიუხედავად არ იზრდება ექსპორტიორთა რიცხვი. ოქსფამი კი სოფლის მეურნეობის სისტემური მიდგომის არარსებობისთვის აკრიტიკებს. ახები რაც იდება უმეტესწილად ხდება, ასე ვთქვათ, ინვესტირება მცირე მეურნეობებში და სამწუხაროდ საექსპორტო პოტენციალზე ეს ვერ მოახდენს გავლენას, ვინაიდან შეუძლებელია რომ მცირე მეურნეობამ რაღაც ესეთი გარკვეული ნაბიჯები ისეთი გადადგას, რომელიც მას დაეხმარება, რომ საექსპორტო ბაზარზე გავიდეს და თუნდაც ესე იყოს, ეს მოცულობაში და ღირებულებაში არ მოგცემს ისეთ შედეგს, როგორც ეს საჭირო არის ჩვენი სავაჭრო ბალანსისთვის. ამ ეტაპზე საოცრად გაზრდილია ინვესტირება, როგორც კერძო ინვესტიცია, გულისხმობ რა თქმა უნდა ბანკების მეშვეობით, ასე ვთქვათ, სახელმწიფო ეხმარება, თუმცა ისევ და ისევ არ არის ჯერ საკმარისი, ასე ვთქვათ, საექსპორტო პოტენციალი ქვეყანაში შექმნილი. ყველაზე მთავარი, რაც საგანგაშოდ რჩება, ეს არის სისტემის, როგორც ასეთის სისტემური მიდგომის ნაკლებობა დარგის მართვასა და განვითარებასთან დაკავშირებით. ამას ვამბობ თხილის მაგალითზე. 2 წელია ფაქტიურად მთელი თხილის ინდუსტრია თითქმის განადგურდა, დავიდა 2011 წლის დონემდე, გამომდინარე სოკოვანი დაავადებებიდან და ფაროსანას პრობლემიდან. სემეკმა ელექტროენერგეტიკისა და წყალმომარაგების სექტორში მოქმედი კომპანიების საინვესტიციო გეგმები გუშინ განიხილა. ენერგოპროჯორჯიას საინვესტიციო მოცულობა 2017-20 წლებისათვის 278 მილიონ 405,000 ლარს აჭარბებს. ასევე ცნობილია ჟინვალხისის საინვესტიციო თანხები 2019 წლამდე დაახლოებით 16 მილიონ 300,000 ლარია. რაც შეეხება Georgian Water and Power-ს, მათი საინვესტიციო გეგმების განხილვა 18 დეკემბრამდე გადაიდო. ამის მიზეზი კი კომპანიის მხრიდან დამატებითი არგუმენტების წარდგენა გახდა. თავის მხრივ კომპანიაში ამბობენ, რომ ინვესტიციები აუცილებლად გონივრულად უნდა იყოს ასახული მისაღებ შემოსავლებში, რათა ქსელის რეაბილიტაცია მაქსიმალურად მოხერხდეს. 18 დეკემბერს იმსჯელებენ ასევე რუსთავის წყლისა და მცხეთის წყლის საინვესტიციო გეგმებზეც. დე-ფაქტო აფხაზეთის სავაჭრო სამრეწველო პალატის დელეგაცია პრეზიდენტის გენადი გაგულიას ხელმძღვანელობით სამუშაო ვიზიტით ბრიუსელშია. აფსი პრესი იტყობინება, რომ შეხვედრაზე, რომელიც ბელგიაში აფხაზეთის სავაჭრო სამრეწველო პალატის წარმომადგენლობაში გაიმართა, რესპუბლიკის საინვესტიციო პოტენციალის სამსახური პრეზენტაცია წარმოადგინეს. ამავე გამოცემის ცნობით ის აფხაზეთისა და ბელგიის ბიზნეს წრეებს შორის სავაჭრო ეკონომიკური კავშირების გაფართოების მიზნით იყო ორგანიზებული. გამოცემა წერს, რომ პრეზენტაციას 60-ზე მეტი ადამიანი ესწრებოდა, მათ შორის, რა თქმა უნდა, რუსეთის სავაჭრო პალატის და საელჩოს წარმომადგენლები ბელგიის სამეფოში, გაეროს და ევროპარლამენტის წარმომადგენლები და ასევე აფხაზური დიასპორის წარმომადგენლები.
14 დეკემბერს თბილისის Garden Hall-ში Media Holding Georgian Times-ისა და საზოგადოებრივი აზრისა და მარკეტინგული კვლევების კომპანია Gorbis ორგანიზებით 2016-17 წლების ყველაზე წარმატებული კომპანიების დაჯილდოების ცერემონიალი შედგა. ბიზნეს რეიტინგის ღონისძიებების ფარგლებში უკვე წელს მეორედ გაიმართა ეს ღონისძიება და დაჯილდოვდნენ წლის საუკეთესო ინვესტორები, რომლებსაც გადაეცათ გარდამავალი ჯილდო. გამარჯვებულებს შორის კი იყვნენ ავერსი, ბაზის ბანკი და სხვები. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ორგანიზატორებს, ეს არის Georgian Times-ი და ასევე Gorbi. ეს კომპანიები უკვე მე-18 ატარებენ ბიზნეს დაჯილდოებას, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კერძო სექტორის წახალისებისთვის, რომელზეც დგას ჩვენი ეკონომიკა, რომელიც ქმნის სამუშაო ადგილებს და რა თქმა უნდა, მათთვის დაფასება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან მოხარებული ვართ, რომ დღეს ბიზნესმენთა წრემ ჩვენი კომპანიის ცნობადობა და ბრენდი აღიარა. ამ საკითხზე ჩვენ მიზანმიმართულად არასდროსაც გვემუშავია, მაგრამ როგორც სცენაზე აღნიშნე, ჩვენ თითოეული თქვენთაგანის ოჯახში მოვდივართ სინათლით, სითბოთი და ძალიან გვახარებს ეს ამბავი. უდიდესი სტიმულია იმისთვის, რომ კიდევ უფრო მეტი საქმე ვაკეთოთ, ვიშრომოთ ქვეყანაში დასაქმების ზრდისთვის, ეკონომიკური კეთილდღეობის ამაღლებისთვის და რა თქმა უნდა ჩვენი ბიზნესის საზიკეთოთ და საკეთილდღეობით. ჩვენ ვარჩევთ საუკეთესო კომპანიებს შემდეგი პრინციპებით 14 კრიტერიუმის მიხედვით. ფინანსთა სამინისტრო გვაძლევს ჩვენ მონაცემებს, ვინც მილიონი და მეტი ბიუჯეტი შეიტანა. ეს ღონისძიება საქართველოს საუკეთესო კომპანია, ბიზნესმენი, ინვესტორი ტარდება 1995 წლიდან. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია და სტიმული ვიყოთ წარმოდგენილი ქართულ უმსხვილეს მეწარმეებს შორის. კომპანია Shukman Wines აწარმოებს ქართულ ღვინოს, გააქვს ექსპორტზე, რომელიც არის პირდაპირ პროპორციული საქართველოს იმიჯის განვითარებასთან. ზაფხულის ხელსეზონზე ალბათ ყველას უყიდია ბათუმის სანაპიროზე სიმინდი, რომელიც გაგიკვირდებათ და სამეგრელოს სოფელ კეთილარში ეკოლოგიურად სუფთა მიწაზე იწარმოება. სიმინდი კოოპერატივ ფერმერ 2015-ს მოყავს, ეს საქმიანობა სხვათა შორის ადგილობრივებმა ევროკავშირის პროექტ იმპარდის ფარგლებში დაიწყეს. კიდევ რას თავაზობს კოოპერატივი დაინტერესებულ პირებს, ანუკა ჯოხაძის მორიგი რეპორტაჟი ვნახოთ. ეს სამეგრელოს სოფელი კეთილარია, სადაც სიმინდის მოსავლის აღების პროცესი უკვე მიმდინარეობს. როგორც ადგილობრივები ვარაუდობენ, კლიმატური პირობების გათვალისწინებით დაახლოებით ერთ კვირაში მოსავალი უკვე აღებული იქნება. სოფელ კეთილარის მაცხოვრებლებმა საქმიანობა 1 წლის წინ ევროკავშირის პროექტ ენპარდის ფარგლებში დაიწყეს და ჩამოაყალიბეს კოოპერატივის სახელწოდებით ფერმერი 2015, რითაც დაინტერესებულ პირებს ეკოლოგიურ და ჯანსაღნიადაგზე მოყვანილი სიმინდი შესთავაზეს. აღებული გრანტით კოოპერატივმა შეიძინა ტრაქტორი, რომელსაც ხვნასთან ერთად კიდევ მრავალი ოპერაციის შესრულება შეუძლია, რაც მარცვლეულის მეურნეობისთვის აუცილებელია. ემპარდისა და ქეას მეშვეობით იქნა გამოცხადებული საგრანტო კონკურსი, რაშიც მიიღო მონაწილეობა ჩვენმა კოოპერატივმა, გავიმარჯვეთ და შევიძინეთ ტრაქტორი. ტრაქტორის მეშვეობით ჩვენ შეგვიძლია ჩავიბათ ხივის საპრესი აპარატი, შეგვიძლია ჩავიბათ მისი მოსაცელი აპარატი ამავე დროს და შეგვიძლია ასევე ვიმუშაოთ მის შეგროვებაზე. ანუ კომპლექსურად ჩვენ გარდა ხვნისა, ამ ტრაქტორის მეშვეობით შეგვიძლია გავაკეთოთ თითქმის ყველა ოპერაცია, რაც ჩვენთვის არის საჭირო, რაც კოოპერატივს სჭირდება. როგორც ფერმერი 2015-ის წევრებისგან ვიგებთ, კოოპერატივის შექმნან პირველ რიგში საერთო ხარჯები შეამცირა, რადგან ყველაფრის შეძენა კოლექტიურად ხდება. ასევე შემცირდა მექანიზაციის დანახარჯებიც, რადგან კოოპერატივს აღარ უწევს ტრაქტორის ქირაობა, რაც სოფლისთვის, რომელიც რაიონული ცენტრიდან დაახლოებით 35 კილომეტრის მანძილზეა, თავის მხრივ დიდი შეღავათია. კოოპერატივის წევრებს გაუმჯობესებთ მდგომარეობა იმ მხრივ, რომ არ უჭირდება ლოდინი და უშუალოდ დაიქირავო ტრაქტორი, შემდეგ ელოდო თანხებთან არის დაკავშირებული, ჩვენ რაიონისგან მოშორებული სოფელი ვართ და 30 კილომეტრია მოშორებული და გვჭირდება რომ გამოვიწეროთ გზისფურის ხარკი გადავიხალოთ, ტრანსპორტირების და ასე შემდეგ. ეს ყველა ხარჯები შეგვიმცირდა და შესაბამისად თვითღირებულება პროდუქციის შედარებით იაფი გვიჯდება.
კოოპერატივის ჩამოყალიბებასა და ხარჯების საგრძნობლად შემცირებასთან ერთად გაიზარდა სიმინდის წარმადობაც. პროექტ ემპარდის საშუალებით კეთილარში ადგილობრივებმა სიმინდის ახალი ჯიშები შემოიტანეს. წარმოების მზარდმა ტენდენციამ ფერმერი 2015 წევრებს პროფესიული გამოცდილებაც შეძინა. მათ უკვე ადგილზე სხვადასხვა ენდემური ჯიშების გამოყვანაც დაიწყეს. რა თქმა უნდა, გაიზარდა წარმადობა, შემოვიტანეთ ახალი სიმინდის ჯიშები, ანუ გიბრიდული ჯიშები, როგორც თეთრი, ისე ყვითელი, რომელიც აისახება ძალიან მაღალი მოსავლიანობით და ჩვენი წარმოება ალბათ სამჯერ გაიზარდა. ჩვენ გამოვიყვანეთ საწყინტე ახალი ჯიში, ჩვენ თვითონ ვიმუშავეთ ამაზე, რომელიც თვითონ ტარვარი დიდი და გემოვნებით კიდევ უკეთესი, ვიდრე აი გიბრიდი, რომელიც შემოდის და ბაზარზე და გემოვნებით დაბალი არის. კოოპერატივმა პროექტის ფარგლებში სულ ცოტა ხნის წინ 4 ტონამდე ხორბლის პირველი მოსავალიც აიღო. ამ გარემოების გათვალისწინებით ფერმერი 2015 საქმიან დილას სამომავლო გეგმებსაც უმხელს, რომელიც სიმინდთან ერთად ხორბლის მეურნეობის კიდევ უფრო განვითარებას გულისხმობს. ხელი ზაფხულიდან და ზღვის სანაპიროდან პირდაპირ წინა საახალწლო ამბებში ვინაცვლებთ. განსაკუთრებული სამზადისია და კიდევ უფრო ცხელდება ეს სეზონიც. კომპანია ვიშლისტიც რა თქმა უნდა ამ ფერხულს ყვება. კომპანია თავისი მომხმარებლებისათვის მრავალ აქციას და ფასდაკლებას აწესებს, რითაც მშობლებს და ბავშვებს განსაკუთრებულ განწყობას შეუქმნის. ამ თემათაც დავინტერესდით და ანუკა ჯოხაძე რა თქმა უნდა ზაფხულიდან ზამთარშიც ძალიან აქტიურია და ახლა მისი მომზადებული სიუჟეტი ვნახოთ. მე მინდა სათამაშო რობოტი ძაღლი. ეს 8 წლის მარიამია, რომელმაც თოვლის ბაბუას საახალწლოდ ასახდენის სურვილები უკვე მისწერა. საჩუქარს კი ახალი წლის ღამეს ნაძვის ხის ქვეშ ელოდება. მანამდე ვიშლისტის შოურუმში წინასწარ უკვე იქმნის საახალწლო განწყობას. წერილის დაწერამდე მარიამმა წინასწარ შეერჩია საჩუქარი. და უკვე ამის შემდგომ მიიღო გადაწყვეტილება. საახალწლო სამზადისის დასამახსოვრებლად ვიშლისტ მამას სამახსოვრო ფოტოსესიაც მოუწყო. ფოტოებს კი საჩუქართან ერთად თოვლის ბაბუისგან სახლში ვიშლისტი მიუტანს. ვიშლისტმა საახალწლოდ მომხმარებელს მოუწოდა ძალიან სასიამოვნო სიურპრიზი. ძალიან დიდი რაოდენობის სათამაშოები ჩამოვიტანეთ. ძალიან დაბალ ფასად, ფაქტიურად საბითო ფასებში, ელექტრომანქანების ფასები ჩვენთან იწყება 259 ლარიდან. მომხმარებლებს შეუძლიათ მოვიდნენ ადგილზე, მოიყვანონ თავისი პატარები, მისცენ მათ საშუალება თავად აირჩიონ მანქანები, თავად გატესტონ ისინი ადგილზე. ასევე პატარებს საშუალება ექნებათ, რომ ითამაშონ ჩვენს სპეციალურ კუთხეში, სადაც მათ გახსნილ მდგომარეობაში დახვდებათ სათამაშოები და შეეძლებათ, რომ თავად გატესტონ და ასე ვთქვათ, თავად მიიღო გადაწყვეტილება, რომელი ურჩევნია. ასევე გვაქვს ძალიან ლამაზი კუთხე, სადაც შეუძლიათ, რომ ფოტოები გადაიღონ სამახსოვრო, ჩაიცვან მათი საყვარელი გმირის ფორმები. საახალწლო აქციის ფარგლებში კომპანია სათამაშოებთან ერთად მომხმარებლებს საბავშვო პროდუქციის ფართო ასორტიმენტსაც თავაზობს, რომელიც მოიცავს მაღალი ხარისხის ეტლებს, საკვებს კამაგიდებს, ჭოჭინებსა და მანქანის სავარძლებს. ამასთან ამ პროდუქციის შეძენის შემთხვევაში ვიშლისტი მათ წინა საახალწლოდ 20%-იან ფასდაკლებას და სხვადასხვა საჩუქრებს თავაზობს. ელექტრომანქანებისა და საბავშვო სათამაშოების გარდა შოურუმში წარმოდგენილი გვაქვს ისეთი ევროპული ხარისხის, უმაღლესი ხარისხის პროდუქცია, როგორებიც არის საბავშვო ეტლები, კომპლექტები, ქარსითები, საწოლმანეჟების, საკვების კამაგიდები. საახალწლო პერიოდში გვაქვს აქცია, ჩვენთან შეძენილი პროდუქციისას მომხმარებელი იღებს 20%-იან ფასდაკლებას, ისეთ ბრენდულ პროდუქციაზე, როგორიც არის საათები, სამკაულები და ასე შემდეგ. ასევე საჩუქარს თავაზობ თავისი მეორე ბავშვისთვის ან ახლობლის ბავშვისთვის ესეთ ბლენდერს. ვიშლისტის სამომავლოდ თავისი ასორტიმენტის კიდევ უფრო გაფართოებას გეგმავს. კომპანიის მენეჯმენტი ორიენტირებულია მაღალი ხარისხის ევროპული ბრენდების შემოტანაზე. მანამდე კი წინა საახალწლოდ მომხმარებლებს შოურუმში პოზიტიური გარემო ელოდებათ, რომელიც პირდაპირ ორიენტირებულია ბავშვების ოცნებების ასრულებაზე.
თამარ ყვავილაშვილს ვიშლისტის გაყიდვების მენეჯერის მასპინძლობ საქმიანი დილაში. მე ვთქვა რა ხდებოდა. თამარ არ დამინდო მითხარ ჩემს შვილებთან ერთად ბანდრო მოვალ რა ბედიმელის ფინანსური თვალსაზრისით, თორე საოცარი გარემოა, აი. ფინანსური თვალსაზრისით საკმაოდ გამარჯობა. ფინანსური თვალსაზრისით გათვლილი გვაქვს ჩვენ ყველანაირ ბიუჯეტური მოდელები, არის დაბალბიუჯეტური მოდელები, რომელიც 259 ლარიდან იწყება ეს პროდუქცია. და 2000 ლარამდე არის მათი ღირებულება, შესაბამისი მონაცემების, ასე ვთქვათ, მახასიათებლის და სხვადასხვა მახასიათებლების მიხედვით. ეს ელექტრომანქანებზე ვსაუბრობთ ახლა. რაც შეეხება სათამაშოებს, ასევე სხვადასხვა სახის სათამაშოები არის ბიჭებისთვის, გოგონებისთვის, ნებისმიერი გემოვნების ბავშვისთვის შესაძლებელია შეარჩიოს რაღაც მშობელმა, ბავშვთან ერთად მოვიდეს, გაერთოს, გადაიღოს სურათები ჩვენს ახალწლ ძალიან მაგარი გარემო იყო და ამიტომ ავიცი აუცილებლად. და თავარია შესაძლებელია ეს ყველაფერი ონლაინ იყოს შეძენილი და ის პერიპეტიები რაც შეიძლება ბავშვის იქ მიყვანოს, მე ვეღარ გამოყვანოს უკავშირდება და თავიდან აცილებული. კი, რა თქმა უნდა, ყველა მოდელი. ანუ საფასო სეგმენტს მოვიცავთ სრულად, ყველანაირს. სრულად, ყველა საფასო სეგმენტს გავდივართ. ასორტიმენტიც ყველანაირი? ასორტიმენტი საბავშვო სათამაშოები და ელექტრომანქანები, ასევე მათი ამუნიციები, სპეციალური კარსიტები, სუპერგმირები, ფორმები ბავშვების რომელთაც ძალიან ასე ვთქვათ უყვართ და ასე მოწონთ ეს სუპერგმირები, როცა სახალწლოდ შეავსეთ ამ შემთხვევაში ვიშლისტის მარაგი, რა ძირითადად თქვათ მოთხოვნები გაითვალისწინეთ და რაზე არის ყველაზე მეტი მოთხოვნა? ყველაზე მეტი მოთხოვნა ბავშვებიდან საბავშვო სეგმენტში გამომდინარე იყო ელექტრომანქანებზე. და ყველაზე ესე ვთქვათ ბავშვებს ძალიან მოწონთ, როდესაც თვითონ მათი მშობლების მსგავსად ყავთ რაღაც თავისი საკუთარი ელექტრომანქანა. და რეალურად მარტივად ასრულებადია ეს პატარა ასაკში ბავშვისთვის ეს სურვილი და ყველანაირი მოდელი, რომელიც წარმოდგენილი იყო სიუჟეტში, განთავსებული ასევე ონლაინ ჩვენ საიტზეც, თბილისის მასშტაბით ტრანსპორტირება უფასოა. ვიშლისტი, როცა შემიძლია კიდევ უფრო თქვათ სხვა ადგილებში, სხვადასხვა სადაც მომიხვდება, იქ შევიდე და სათამაშოებიდან ავარჩიო. პირველ რიგში, იმიტომ რომ ჩვენს საიტზე განთავსებული სათამაშოების ნაწილი არის მხოლოდ ჩვენს საიტზე და სხვა არც საბითუმო არც სხვა მაღაზიაში ვერ ნახავთ, ასევე არის ელექტრომანქანებთან დაკავშირებით, არის ესეთი მოდელები, რომელიც მხოლოდ ჩვენ საიტზეა და განსაკუთრებულად, ასე ვთქვათ, დიზაინით გამოირჩევა, არის Ferraris მოდელები, არის Ford-ის მოდელები და ისეთი მოდელები, რომლებიც ვერ ნახავთ, რა თქმა უნდა. ასევე განსაკუთრებით ყურადღება უნდა მივაქციოთ მნიშვნელოვან ფაქტორს, რაც გახლავთ ფასი ამ პროდუქციის ღირებულების. თუ გაქვთ იმის დრო, შეგიძლიათ გავაკეთოთ მშობელმა თვითონ, ასე ვთქვათ, პატარა გამოძიებასავით, რომელიც დაადგენს ფასებს სად რა როგორ ღირს. ეს ძალიან მარტივია, არ წაიღებს, ასე ვთქვათ, დიდ დროს და ხელმისაწვდომია აბსოლუტურად. თავად არწმუნდება ჩვენი მოხმარებელი, რომ ფასები ნამდვილად ხელმისაწვდომია ჩვენთან ამ კონკრეტულ ძირითადად რომელი ქვეყნებიდან შემოგაქვთ პროდუქტი, რომელსაც შემდეგ სთავაზობთ მოხმარებელს? სწორედ ამ მიმართულებით გვაქვს ერთ-ერთი საკმაოდ კარგი სიახლე ჩვენი მომხმარებლისთვის. ჩვენ გავხდით For Babies, ევროპული ბრენდის ოფიციალური პარტნიორი საქართველოში. ეს ბრენდი აწარმოებს საბავშვო პროდუქციას, ეტლები, ქარსითები, საწოლმანეჟები და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ კარშტებზე ადრე გქონდა საუბარი და პრინციპში მინდა მოვიკითხო ეს ამბავი როგორ არის, მას შემდეგ რაც ამოქმედა ვალდებულება იმის რომ დამწყოვლებს დაეკისრებათ ჯარიმა თუ არ ექნებათ შესაბამისი აღჭურვილობა მანქანაში ბავშვს გადაყვანისას, რამდენად აქტიურები არიან მშობლები და რამდენად იმოქმედა ამ საკანონმდებლო ცვლილებამ მათზე? საკმაოდ ასე ვთქვათ იმოქმედა ამ საკანონმდებლო ცვლილებამ ჩვენს მომხმარებლების ქცევაზე, ანუ ხშირად ყიდულობენ ასე ვთქვათ დასაწყისში პატარა თვეების პერიოდში შესაბამის ეტლს ქარსითით და ასევე მოზრდილი ბავშვებისათვის სხვადასხვა კატეგორიებში
წონაში ყიდულების შესაბამის გარს. ანუ თქვენ მომხმარებელზე შეგიძლიათ თქვათ, რომ აი ამ ცვლილებამ რეალურად ანუ ისინი ამ მიზნით შემოდიან უფრო მეტად იმოქმედა ანუ ინფორმაციის მიწოდება მოსახლეობაზე, რომ შესაძლებელია ბავშვების დაცვა უფრო მეტად ტრანსპორტირებისას. აქედან გამომდინარე, მშობლების უფრო დიდი ნაწილი მოდის არა კანონის დასაცავად, ასე ვთქვათ, მხოლოდ იმიტომ არა, რომ კანონი ავალდებულებთ, ასევე ბავშვის უსაფრთხოებაზე, რომელსაც ყველაზე პირველ რიგში უნდა დააყენოს მშობელმა, განსაკუთრებით იმ დროს, როდესაც ხდება ტრანსპორტის გადაადგილება ბავშვის. ისევ წინა სახელმწიფო ამბობს უნდა დაუბრუნდე. აი ესეთი ზარმაცი ადამიანები ან მოუცხრელები, რომლებიც ბოლო დღემდე ვერ ახერხებენ, რომ საშობაო საჩუქრები შეარჩიონ თქვენთან რომ საათამდე და რა დრომდე შეცვლებენ, რომ ანუ ჩვენთან კვირა არის 31 კვირა დღეს მუშაობ. შეკვეთების მიღება შესაძლებელი იქნება საღამოს 8 საათამდე, რომ შემდეგ უკვე მოესწროს მიტანა ამ კონკრეტულ ანუ ონლაინ დილივერის შემთხვევაში 31-ში ღამე საჩუქრები ყოველას ადგილზე იქნება. კი, რა თქმა უნდა, ჩვენი ყველაზე დიდი პასუხისმგებლობაა ის, რომ 31-ში ყველა მხმარებელმა მიიღოს ჩვენთან გამოგზავნილი შეკვეთა. აქედან გამომდინარე, აი 31-მდე ნუ მიიღო მართვის მოწმობასავით, ეხლა 15 კილომეტრიანი რიგი რო დგას, 3 წლის წინაც რო შეგეძლოთ აღება. ცოტა დროულად საჩუქრებზე და გავახაროთ დიდები და პატარები. წარმატებები ვიშლის საუკეთესო ვიშებს გისურვებ და ყველაფერი საუკეთესო თქვენ. მადლობა თამარ ყვავილაშვილს, გაყიდვების მენეჯერს ვიშლისის და სტუმრობისთვის და გადავიდეთ ახლა სავალუტო მიმოხილვაზე, რომელსაც ცოტა წარმოგიდგეთ. მოგესალმებით, $5 ფასმა მოიმატა სხვა ძირითადი ვალუტების მიმართ. ამის მიზეზი ევროს შესუსტება იყო ევროპის ცენტრალური ბანკის ერთი რემარკის შემდეგ. ამავდროულად საცალო გაყიდვების მონაცემები, რომელიც ამერიკის მყარ ეკონომიკურ ზრდაზე მიუთითებს, გამოვიდა და მოლოდინები უფრო პოზიტიური გახდა ამ მიმართულებით. საცალო გაყიდვების ნაწილით დავიწყოთ კომერციის დეპარტამენტმა ხუთშაბათს განაცხადა, რომ საცალო გაყიდვები გასულ თვეში 0.8%-ით გაიზარდა, როცა ეკონომისტები მხოლოდ 0.3% პროგნოზის ზრდას ელოდნენ. ეს იმაზე მიანიშნებს, რომ საომხმარებლო ხარჯები კვლავ მოზრდილი იქნება, რაც მეოთხე კვარტალში სოლიდური ეკონომიკური ზრდის მოლოდინს აჩენს ამერიკისადმი. რაც შეეხება ევროს შედარებით შესუსტებას, რაც დოლარს კიდევ უფრო წაეხმარა, ეს ევროპის ცენტრალური ბანკის მიერ რეფინანსირების განაკვეთის იგივე დონეზე დატოვებამ გამოიწვია, როგორც კვირის დასაწყისში ვივარაუდეთ. თავად ევროპის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტის მარიო დრაგის სიტყვები იმის ნიშნად მიიღეს, რომ მონეტარული გამკაცრება, მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება არ არის მოსალოდნელი უახლოეს დროში. მარიო დრაგის აზრით, სტიმულირების გარკვეული ხარისხიც მაინც საჭიროა. საბოლოოდ კურსები ასე დავაგდა, ევროს ფასი დოლარსა და 18 ცენტს ქვეშაა, გირვანქა სტერლინგის ფასი ოდნავ კიდევ შემცირდა და დოლარსა და 13.9 ცენტს მიაღწია. ინგლისის ეროვნული ბანკის ეკონომისტებმა ხმა რეფინანსირების განაკვეთის იგივე დონეზე დატოვებას მისცეს და თქვეს, რომ მონეტარული პოლიტიკის მთავარ გამოწვევად Brexit რჩება. მცირდება იაპონური იენის ფასიც, ოღონდ სულ ოდნავ ახლა $1 112.9 იანზეა ჩამოსული, ცოტათი კიდევ უფრო ნაკლებზე. რაც შეეხება კრიპტოვალუტების ნაწილს, მოგეხსენებათ გუშინ OKX-მა ერთ-ერთმა გადამცვლელმა შეიტანა Bitcoin Cash თავის ვალუტაში, რომელიც პირდაპირ დოლარით შეგიძლია იყიდო. Bitcoin Cash-ი დაახლოებით 4%-ით შემცირდა გუშინ, როცა ბაზარმა მნიშვნელოვანი კორექცია განიცადა და დაზარალდა თითქმის ყველა კრიპტოვალუტა, გარდა რამდენიმესე და ამ რამდენიმესაც ჩამოგითვლით. Bitcoin Cash-ი იყო ერთ-ერთი ისეთი, ვინც ძალიან ცოტათი იზარალა, იმიტომ რომ სავაჭრო მოცულობები გაიზარდა პირდაპირ დოლარით მისი შესყიდვის შესაძლებლობის გაჩენით მსოფლიოს რიგით მე-6 გადამცვლელზე სავაჭრო მოცულობის მიხედვით და ფასები ასე გადანაწილდა, ბიტკოინის 7%-ით გაიზარდა და მისი ფასი, ერთი ბიტკოინის ფასი $17,584, ეთერიუმი 10%-ით შემცირდა თითქმის 11%-ით და მისი
ფასი $661 ან შემცირებს ფასის ცვლილებას გულისხმობ ბოლო 24 საათის განმავლობაში. Bitcoin Cash უკვე მოგახსენეთ, Ripple იზრდება ძალიან კარგი სისწრაფით, ბოლო 24 საათში 15% მოიმატა და ზოგადად მთელი გასული კვირის განმავლობაში ძალიან კარგი ზრდა აჩვენა. Litecoin-ის დამფუძნებელმა გაგვაფრთხილა კიდეც, რომ ეხა ბაზარი კორექციის ფაზაში შედის ბოლო კვირის ზრდის შემდეგ და რომ Ripple-იც გაივლიდა ამ კორექციას, თუმცა Litecoin-ი ამ კვირაშივე გაივლიდა კორექციას და ასეც მოხდა. Litecoin-ი გუშინ 11%-ის შემცირდა და მისი ფასი $272-ია. IOTA 12%-ის შემცირდა და მისი ფასი $3.67-ია. Dash-ი შემცირდა 6%-ზე მეტით და მისი უკვე გაზრდილი ფასი, საკმაოდ გაზრდილი ფასი მაინც $885-ია და მე-9 ადგილზე Bitcoin Gold-ი გავიდა, რომელიც გუშინ ცვლილება თითქმის არ ქონია და $291 ღირს და კარგი ზრდა აჩვენა Cardano-მ, რომელიც პირველ ათეულში ეხლა შემოვიდა, დიდი ხანი სულ არ არის, მას შემდეგ მისი კაპიტალიზაცია 5 მილიარდს აჭარბებს უკვე და 20 ცენტი ღირს ერთი ცალი Cardano, გუშინ 24 ბოლო 24 საათის განმავლობაში 50%-ით გაიზარდა და პრინციპში მისი მოკლე სახელი არის ADA, შეგიძლიათ დასერჩოთ და შეამოწმოთ, იმიტომ რომ ეჭვი მაქვს ათეულში კიდევ დიდი ხანი დარჩება, ესეთ სტიქიურ ზრდას აჩვენებს ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში. გადავედით ათობით კრიპტოვალუტის განხილვაზე, საინტერესო მიმოხილვისთვის მადლობა შოთა. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება წინ და სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელმა კომისიამ GVP-ს მომდევნო 3 წლის საინვესტიციო გეგმების განხილვა 18 დეკემბრამდე გადაწყვეტს. გუშინ იყო ამის მიზეზი კომპანიის მხრიდან დამატებითი არგუმენტების წარდგენა გახდა. შესაბამისად 18 დეკემბერს უნდა გახდეს ცნობილი, შეითანხმებს თუ არა სემეკი GVP-ს საინვესტიციო გეგმას, რომელიც სამომხმარებლო ტარიფის დაანგარიშებისას საოპერაციო დანახარჯებთან ერთად ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი. ამ თემაზე საუბარს დღეს ვაგრძელებთ. გუშინ საქმიანი დილაში დავიწყოთ, საქმის გულში გავაგრძელებთ და კიდევ ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, ორშაბათის შედეგებსაც დავალდებით. დღეს მას პინძლობთ ლევან კალანდაძის ეკონომიკის ექსპერტს და ანდრია გვიდიანს ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციის ანალიტიკოსს. გუშინ სწორედ ანდრია იყო, რომელიც გუშინ წარმოადგინა კვლევა აბათ სახელით. ამ მოკვლევაში იყო მათ შორის მიმოხილული საქართველოს სხვა ქალაქებში ტარიფების დონე, მაგრამ გუშინ საკმაოდ აქტიურმა დღემ მათ შორის რეგულატორთან
გვაიზულა რომ გვეთქვა თქვენთვის რომ ანდრია გუშინდელის მერე სულ ჩვენთან არის ამ სტუდიაში და კიდევ ერთხელ მივესალმებ იმას და მოხარული ვარ უმას მინძლობთ ლევან გავანდაძეს ჩვენ სტუდიაში დილამშვიდობის. ძალიან მოკლედ სანამ თვითონ თემაზე გადავალთ, თქვენ საქმის კურსში ხართ გუშინდელი განხილვისა, მათ შორის ღია კომენტარები, რაც დავით ჯალაღონიასთან პირდაპირ ეთერში სემიკის თავმჯდომარემ გააკეთა. საკითხი საბოლოო განხილვა 18 დეკემბრისთვის კონკრეტული დათქმებით არის გადატანილი. თუმცა გუშინდელი განხილვიდან გამომდინარე, ძალიან ისე ზოგადად რა შტაბეჭდილებები დაგჭირდა. კი ბატონო, ნუ ზოგადად შტაბეჭდილებები არ შემცვლია არის გუშინდელი განხილვის შემდეგ და ზოგადად რაც მიმდინარეობს ბოლო წლები განხილვები და პოლიტიკა არ იცვლება. აქ ჩვენ ალბათ უნდა ვისაუბროთ უფრო პოლიტიკასთან დაკავშირებით, რა პოლიტიკას ატარებს მარეგულირებელი კომისია და ზოგადად რა დამოკიდებულება არის სამხმარებლო ტარიფებთან დაკავშირებით სამივე სექტორში, ანუ ზოგადად კომუნალურ ტარიფებთან დაკავშირებით. პოლიტიკა არის აბსოლუტურად მცდარი ჩემი აზრით, იმდენად რამდენად სახელმწიფო ამ შემთხვევაში მარეგულირებელი კომისიის სახით ცდილობს შეინარჩუნოს დაბალი ტარიფები, რომელიც უბრალოდ ასე არ არის. ჩვენ უნდა გავითავისოთ, უნდა გავიაზროთ, რომ ეს რაღაცა იაფასიანი პოპულიზმი ტარიფებთან დაკავშირებით და ეს რაღაცა პატერნალიზმი, რომელსაც გვთავაზობენ ხოლმე, სასაცილო პატერნალიზმი ჩემი აზრით, რომელსაც გვთავაზობენ პოლიტიკოსები, არის აბსოლუტურად მიუღებელი იმდენად, რამდენადაც ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არის სწორედ კომპანიების განვითარება, ქსელის განვითარება და ზოგადად ენერგოსექტორის განვითარება, რაც შესაბამისად შემდგომში უზრუნველყოფს ხარისხიანი მომსახურების მიღებას მომხმარებლებისთვის და უზრუნველყოფს ქსელის განვითარებას, დარგის განვითარებას. გუშინ ვიკითხე, მაგრამ დღეს კიდევ მინდა ეს კითხვა დავსვა. გასაგებია, რომ შეიძლება ვიღაცას უფრო მეტი ფულის გადახდა რაღაცაში არ უნდოდეს და არ უხაროდეს, მაგრამ იმ ფონზე, როდესაც წყალმომარაგება თბილისისათვის ძალიან პრობლემატური საკითხია და ის კამპანიად ჯიპის ჰქონდა, ძალიან მხიარულად კი დასრულდა, მაგრამ რეალურად ძალიან დიდ პრობლემებს იწვევს მოსახლეობაში. და იმ ფონზე, რომ ნუ ერთი წლის განმავლობაში ჩვენ გქონდა საბედნიერო იმ შეძლებულება, რომ თვარი გვედევნებინა რეალურად ქსელის განახლებისას რამხელა სამუშაო ჩატარდა. თქვენ რა რისკებს ხედავთ, თუ არ იქნება საინვესტიციო, თქვათ, კომპონენტი გათვალისწინებული ამ შემთხვევაში კონკრეტულად დედაქალაქისათვის და კონკრეტულად ერთ შემთხვევაში ამ ნაწილში? რა არგუმენტები მოისაკლისა დამატებითი სემეკმა აი გარედან დაკვირვებიდან გამომდინარე, რასაც თქვენ ხედავთ, როგორც თემაში ჩახერგება. არგუმენტებსაც შეეხება მე სიმართლე გითხრათ, დასაბუთებული არგუმენტები არასდროს არ მომისმენია იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ არ უნდა განახორციელოს ამა თუ იმ კომპანიამ ინვესტიცია და გუშინაც გამოსხდი და ზოგადად ყოველთვის ვიზახი ამას, რომ ვერავინ ვერ დამისაბუთებს ვერც ერთი არგუმენტით, რატომ არ უნდა განხორციელდეს ინვესტიცია. და შესაბამისად ამისი ლოგიკური დასაბუთება არ არსებობს. არა თუ გუშინ რა არგუმენტები მოვისმენთ, ზოგადად ინვესტიციის საწინააღმდეგო არგუმენტი არ არსებობს. რაც შეეხება თქვენს პირველ შეკითხვას იმასთან დაკავშირებით, რომ შეიძლება ვიღაცას რაღაც გადახდა არ უნდოდეს და რთული არა, კითხვა იმაში რა რისკებს ხედავთ თქვენ? ანუ მინდა ამასაც შევეხო, რამდენად უნდა ან არ უნდა ვინმეს გადაიხადოს უფრო მეტი ხარისხიან მომსახურებაში. ამასთან დაკავშირებით ჩვენ გქონდა რეკომენდაცია, რომ თუ სახელმწიფოს პოლიტიკა არის იაფი ტარიფები და იაფი გადასახადები, ამ შემთხვევაში პოლიტიკის განხორციელების ბერკეტად არის სუბსიდირება და მიმართონ სუბსიდირებას და ეს ნუ მოხდება კომპანიების განვითარების ხარჯზე. რაც შეეხება რისკებთან დაკავშირებით, რისკები არის ის, რომ თქვენ აღნიშნეთ, რომ ძალიან რთული სიტუაცია არის წყალმომარაგების სექტორში თბილისის მაგალითზე და ამდენად თუ ახალი ინვესტიციები არ ჩაიდო, თუ ქსელის განვითარებაში არ ჩაიდო დიდი და მასშტაბური ინვესტიციები, რომელიც შემდგომში რასაკვირველია ტარიფში უნდა ისახოს, მივიღებთ ისევ იმ ქსელს, რომელიც დღეს გვაქვს საკმაოდ დიდი ხარვეზებით და აქედან გამომდინარე, ჩემი აზრით, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არის თბილისის წყალმომარაგებისთვის ახალი ინვესტიციების და ახალი შესაძლებლობების გაჩენა. მოდი ჩვენს კოლეგას განსაკუთრებული გახურება არ სჭირდება, მაგრამ ლევან კალანდაძესთან ცოტა შედარებით ზოგადი კითხვით დავიწყებ საუბარს. ჩვენ შეიძლება არ ვიცნობდეთ ლევან კომპანიის დასაბუთებულ არგუმენტებს, ანუ ჩაშლილად ინვესტიციებთან დაკავშირებით. გულისხმობ, რითი არის ის გამყარებული. მაგრამ ჩემი კითხვა ამ შემთხვევაში, როგორც ეკონომიკის ექსპერტთან არის შემდეგი. რა რისკებია, ანას კითხვას გავემეორებ, რა რისკებია იმ ხრივ თუ ტარიფი არ გაიზარდა, რა რისკების წინაშე შეიძლება დავდგეთ. ამიტომ ვიწყებ შედარებით აი ესეთი ზოგადი. მოდი ასე ვთქვათ, უპირველეს ყოვლისა ტარიფთან დაკავშირებით, გაზრდა არ გაზრდაზე სანამ ვილაპარაკებთ, ტარიფი უნდა ვთქვათ, რომ ტარიფი უნდა იყოს სამართლიანი. ანუ სამართლიანობა, ტარიფის სამართლიანობა გულისხმობს იმას, რომ
ტარიფში მაქსიმალურად უნდა იყოს ის ვალდებულებები ასახული, რაც ერთის მხრივ ინვესტორ სახელმწიფოს წინაშე აქვს აღებული ინვესტიციების განხორციელების ნაწილში. თუ ეს კომპონენტი ტარიფში სრულად არ აისახა, მაშინ გამოვა რომ ჩვენ ინვესტორს ერთის მხრივ ვთხოვთ, რომ მან განახორციელოს ინვესტიციები, მაგრამ ამავდროულად ამ განხორციელებული ინვესტიციების ტარიფში ასახვას ვერ ვახდეთ. ანუ კომპანიას ვაყენებთ გარკვეულწილად წამგებიან ფინანსურ მდგომარეობაში. რა შეიძლება ამას მოყვეს? ამას შეიძლება ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, მოყვეს ის რომ კომპანიამ ელემენტარულად ვეღარ განახორციელოს ინვესტირება, იმიტომ რომ კომპანია, ეს არის კერძო კომპანია, ეს ხო არ არის სახელმწიფო კომპანია, ხო? რომელიც სახელმწიფო სუბსიდირებაზე, სახელმწიფო დოტაციაზე იქნება დამოკიდებული. ეს არის კერძო კომპანია, რომელიც თვლი რომ კომპანიამ შეიძლება საერთოდ ვერ შეასრულოს თავისი ფუნქცია, არა თუ როგორც ინვესტორმა. მან მივდივარ, ანუ კომპანიამ უნდა მოიზიდოს ეს ფული და ჩადოს სად? წამგებიან ბიზნესში? თუ კომპანია სახელმწიფოს მხრიდან ამ თვალსაზრისით უზრუნველყოფილი არ ექნება, რომ მისი განხორციელებული ინვესტიცია ადეკვატურად აისახება ტარიფში, კომპანია ელემენტარულად ფულს ვერ მოიზიდავს. ფულს ვერ მოიზიდავს, ნიშნავს იმას, რომ ერთის მხრივ ინფრასტრუქტურა, რომელიც ჯერ კიდევ ძალიან დიდი მასშტაბით ქალაქში არის მოსაწესრიგებელი, ვერ მოწესრიგდება. მეორეს მხრივ, ჩვენ გვექნება სერიოზული ხარვეზები და სერიოზული პრობლემები სერვისების განხორციელების კუთხით, ანუ ჩვენ უნდა ვივარაუდოთ, რომ არა სამართლიანი, არა ადეკვატური ტარიფის პირობებში ავარიების რიცხვი გაიზრდება. ბოლო 2 წელიწადია GVP-მ დაიწყო ავარიების რაოდენობის შემცირება ქალაქში. ეს არის ტრენდულია უკვე გიორგი, უკვე მნიშვნელოვნად შესამჩნევია და ამ ტრენდის შენარჩუნება სჭირდება სახელმწიფოს მხარდაჭერა ტარიფიდან. და ყველაზე მთავარი მესამე, თბილისი არის ერთადერთი ქალაქი საქართველოში და ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაშიც არ არის ასეთი კარგი მდგომარეობა, სადაც ონკანში მომდინარე წყალი არის სასმელი. ამის უზრუნველყოფას სჭირდება ისევ ინვესტიციები, ლაბორატორიების მუშაობა, გამწმენდი, ფილტრაციის სისტემის არსებობა, მაღალტექნოლოგიური. წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ ეს სამართლიანობის ტარიფი და ადეკვატური ტარიფი რეალურად არ გვექნა, ანუ თუ სემეკმა უახლოეს პერიოდში არ დაიწყო ტარიფის დაანგარიშების მეთოდიკის ეფექტიანობის და ჩვენ შეიძლება ხვალ დავდგეთ იმ საშიშროების წინაშეც, რომ შეიძლება ხვალზე თბილისის წყალი უკვე დასალევად ვარგისი აღარ იყოს. ეს არის ძალიან დიდი რისკი. და კომპანიის წინაშე ვერავინ შეძლებს ამ ვალდებულების დაკისრებას, რომ მან ეს გააკეთოს. იცით როგორი მომენტია? თუ კომპანიის მიერ განხორციელებული ინვესტიცია სემეკმა ტარიფში არ ასახა, ბუნებრივია და ამით კომპანიის განვითარების საფრთხე შეექმნა, ბუნებრივია მაშინ საუბარი იმაზე, რომ კომპანიამ შეასრულოს ის ფუნქცია, რა ფუნქციაც აქვს, არის და კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი ის, რომ თბილისში მაღალი ხარისხის სასმელი წყალია ონკანში, რაც მოედინება, ამას დაჭირდა ძალიან ბევრი წელი. ჩვენ ამის დაკარგვა და ამ შანსის ხელიდან გაშვება არ შეიძლება. ჩვენ პირიქით, ჩვენი სახელმწიფოს ამ შემთხვევაში და სემეკის სატარიფო პოლიტიკა უნდა იყოს იქითკენ მიმართული, რომ თბილის ამ ნაწილში დაემატოს გორი, ქუთაისი, ბათუმი და ასე შემდეგ, სადაც ჯერ კიდევ სასმელად ვარგისი წყალი, ასე ვთქვათ, აღიარებული ჯერობით არის. ზოგადი სახელი რომ დავარქვათ იმ პოლიტიკას, რაზეც ახლა თქვენ აღწერთ სემეკისას, რომ ან მოქალაქე იყოს მეტ სარგებელში, გამოდის რომ სარგებელს ის ვერ მიიღებს, თუ მას არ ექნება სასმელი წყალი, თუ დაჭირდა უფრო აი მოდით ასე ვთქვათ, მოკლევადიანი ეფექტი იმ სოციალურ ტარიფს, რომელსაც სემეკი პერიოდულად იყენებს ხოლმე, ხო? იმიტომ რომ სოციალური ტარიფია, როცა სემეკი ცდილობს რომ პოლიტიკა პრევალირებს ლევან. ხო, იცი რა არის ეს მომენტიც, მაგრამ ამავდროულად მოკლევადიანი ეფექტი ამ სოციალურ ტარიფს შეიძლება ქონდეს. მაგალითად, ადამიანს 3 ლარის მაგივრად გადასახდელი ქონდეს 2 ლარ ნახევარი. საქართველოს მოსახლეობის სოციალურად დაუცველი მოსახლეობის დიდი ნაწილისთვის ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ საშუალო და გრძელვადიან პერსპექტივაში
იმ რისკების გათვალისწინებით, რა რისკებზე ჩვენ ვისაუბრეთ, ჩვენ შეიძლება დღეს არსებული სიტუაცია არათუ გავაუმჯობესოთ ან სტატუს-კვო შევინარჩუნოთ, პირიქით დავამძიმოთ და აქედან გამომდინარე უკვე საშუალო გრძელვადიან პერიოდში ვაზარალოთ ის ადამიანი, იმიტომ რომ თუ ჩვენ პრობლემა შეგვექმნა წყლის მიწოდების, ინფრასტრუქტურის ხო, ხარისხიანი წყლის მიწოდების უწყვეტობაც და ხარისხი. უწყვეტობაც. ამავდროულად ადამიანებს და ოჯახებს ხარჯები გაიზრდება სხვა მიმართულებით, უკვე სასმელი წყლის შეძენის თვალსაზრისით. ან ჯანდაცვის. ეს უკვე ასე ვთქვათ ძალიან გრძელვადიანი პერსპექტივა და ამ თვალსაზრისით რისკების იდენტიფიცირება, ანუ ჯანმრთელობის დაცვით, რა ზიანი შეიძლება მიადგეს მოქალაქეებს, ეს ჯერ კიდევ ასე ვთქვათ იდენტიფიცირებული არის, ჯერ არ ვიცით რა. ენერგეტიკის სფეროში პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შემცირება თქვენ ნაწილობრივ ამ დამოკიდებულებას უკავშირებთ? ან თელ ინდუსტრიას აზარალებს, აი მაგალითად 2017 პირველ კვარტალში, რაც არის გამოსული მონაცემები, 7 მილიონი იყო პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, როცა შესაბამის დროს წინა წელს 40 მილიონამდე. ანუ ეს ასე ვთქვათ, ზემო კორელაცია არის ამაში თუ რაღაც სხვა ფაქტორებია. იცით ძალიან ძნელია ხა საუბარი იმაზე რომ ეს არის პირდაპირ კორელაცია, თუმცა მე შემიძლია გრძელვადიან პერსპექტივაში ეს როგორც მომატებული რისკის მქონე ფაქტორი დავინახო. იმიტომ რომ თუ ამ ნაწილში არ დარეგულირდა სიტუაცია, არ გაჯანსაღდა, ჩვენ როცა ვსაუბრობთ საქართველოს ენერგეტიკული სისტემის утилити სერვისების, კომუნალური სერვისების განვითარებაზე, ბუნებრივია ამ თვალსაზრისით საქართველოს საინტერესო და მიმზიდველი ინვესტორისთვის ხვალ შეიძლება აღარ იყოს. ასე რომ გადამწყვეტი სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს იმას, თუ რას გააკეთებს, როგორ იმოქმედებს სემეკი და რამდენად რაციონალურს და პრაგმატულს გახდის პოლიტიკას, იმიტომ რომ მხოლოდ სოციალური ტარიფის დაწესება არ არის გამოსავალი. პირიქით, ჩვენ გვინდა განვითარება და ანდრიამაც აღნიშნა სუბსიდირებასთან დაკავშირებით. ჩვენ თუ გსურს რომელიმე სოციალურ ჯგუფს დავეხმაროთ, მაშინ სუბსიდირება უნდა იყოს მიზნობრივი. დავეხმაროთ იმ კონკრეტულ ჯგუფს საზოგადოებისას, რომელსაც მართლა უჭირს და არა კომპანიის შემოსავლების ინვესტიციების შეზღუდვის ხარჯზე დავაწესოთ ისეთი ტარიფი, რომელიც საბოლოო ჯამში ყველას აზარებს. ესე იგი ვიმეორებთ ამ საზოგადოებრივი ჯანდაცვის მოდელს, როცა ტარგეტირებული არ იყო დახმარებები და გავიდა ხარჯებში. და რეალურად მოგვიწია აღიარება. მაგრამ რეალურად, ანუ როცა ვსაუბრობთ სუბსიდირებაზე, აწყვან 50 თეთრ ახსნათ, რომელიც ვიღაცისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ვიღაცისთვის საერთოდ გადამწყვეტი არ შეიძლება იყოს საშუალო შემოსავლის მქონე ადამიანისათვის, იმის გარანტად მას ექნება თუ არა წყალიან ხარისხიან წყალი ექნება თუ არა გრძელვადიან გეგმაში. საერთოდ რამდენ თეთრიან მატებაზე ვსაუბრობთ, როცა თუ იცით დაახლოებით გათვლები რამდენ შეიძლება იყოს, ან რაზე მიდის მსჯელობა. თქვენ კვლევაში თუ გქონდათ დაახლოებით ეს მონაცემები? მოდი ჯერ ანდრიათ დავიწყოთ და ლევანის პოზიცია შემდეგ. ნუ ის როგორ არის ახლა ჩვენ აქ გაგვიჭირდება კონკრეტული რაღაცა ციფრის დასახელება, მაგრამ რაც შეეხება ტარიფებთან დაკავშირებით, კვლევაში იყო მოცემული გამრიცხველიანებული მომხმარებლების, ასე ვთქვათ, სურათი, როგორ არის ტარიფებთან კორელაცია. ჩვენ ვნახეთ, რომ ბათუმში მაგალითად, სადაც არის 100%-იანი გამრიცხველიანება, იქ მოქმედებს 51 თეთრიანი ტარიფი. ყველაზე დაბალი ტარიფი არის თბილისში, არის 27 თეთრი და დაახლოებით 27% არის გამრიცხველიანებული მომხმარებლების საყოფაცხოვრებო მომხმარებლების გამრიცხველიანების დონე, რაც რასაკვირველია, ლოგიკურიც არის იმდენად, რამდენადაც კომპანიას არ უღირს უბრალოდ არარენტაბელური მომხმარებლების გამრიცხველიანება. ეს ფულის ჩადებას, ანუ ეს ინვესტიცია. ცხადია, რა თქმა უნდა. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ როგორც მინიმუმ უნდა გაუთანაბრდეს იმ ტარიფებს, რაც არსებობს რეგიონებში, სადაც მიეცათ კომპანიებს სტიმული, რომ გაემრიცხველიანებინათ მომხმარებლები და ვფიქრობ, რომ როგორც მინიმუმ უნდა იყოს იმისი საპირწონე, რაც არის რეგიონებში ტარიფები. ანუ ვამბობ იმას, რომ 40-დან 55 თეთრამდე მერყეობს სხვადასხვა რეგიონში ტარიფი და ანუ ეხლა 27 თეთრი 50 თეთრთან რა საინვესტიციო მოცულობაზეა საუბარი, როცა ვსაუბრობთ ამ გამრიცხველიანებაზე? გამრიცხველიანება არის გრძელვადიანი პროცესი, ეს არც 6 თვეში, არც 1 წელიწადში არ ხდება. როგორც ვიცი, GVP-ს ქონდა წარმოდგენილი 3 წლიანი გეგმა გამრიცხველიანების და ეს არის ეტაპობრივი. ასევე არსებობს მომხმარებლები, რომელსაც უბრალოდ
ტექნიკურად ვერ განვრიცხველიანებ, იგივე კორპუსებში არსებული მომხმარებლები, მაგრამ არის ძალიან დიდი მომხმარებელთა რიცხვი, რომლის გამორიცხველიანებაც შეიძლება. ამის ეხლა ზუსტად თქმა აქ ალბათ კომპანიის წარმომადგენელი უნდა ეცადოს, თან ტექნიკური წარმომადგენელი. ეხლა ჩვენ გაგვიჭირდება ზუსტი რიცხვის და ზუსტი პროცენტის დასახელება. დიაპაზონი მაინც საინტერესოა. ანუ არსებობენ მომხმარებლები, რომლებსაც გამორიცხველიანება შეიძლება, მაგრამ არ არის. ხო, გამორიცხველიანება. 25-27. გათვლები რაც აფრბას და ანდრეამ ეხლა თქვა, დაახლოებით. მოდელს და პრინციპს ეთანხმები? კი, ვეთანხმები. მე უბრალოდ ერთი მინდა დავამატო ამას, რომ საქართველოში რაღაც ამ თვალსაზრისით წყალმომარაგების, ასე ვთქვათ, კომპანიებთან სახელმწიფოს დამოკიდებულების კუთხით რაღაც ცოტა პარადოქსული სურათი იკვეთება. თბილისის ფარგლებს გარეთ მუშაობს სახელმწიფო კომპანია წყალმომარაგების კომპანია, რომელიც გარკვეულწილად დოტაციურია, სახელმწიფოს მხრიდან დოტაციურია, ტარიფი არის გაცილებით მეტი ვიდრე თბილისში. და ამავდროულად ამ მომსახურეობის ღირებულების ამოღების მაჩვენებელი არის ძალიან დაბალი. ანუ რა გამოდის, ესე იგი, იმის გამო, რომ სახელმწიფო კომპანია გარკვეულ პრეფერენცირებულ მდგომარეობაშია და ეს სახელმწიფო კომპანია პრაქტიკულად მაინც და მაინც ზედმეტ ძალისხმევას არ ხარჯავს იმაზე, რომ ის დანახარჯი ამოიღოს. ხო, მე მაინც გონია, რომ არა, მენეჯმენტზე არ არის ლაპარაკი. ძალიან კარგი მენეჯმენტი ყავს ამ კომპანიას. უბრალოდ мотиваცია არ არსებობს. თბილისში მუშაობს კერძო კომპანია. ანუ იმათ გაზრდილი, ანუ ზედმეტობა აქვთ, ანუ არ ჭირდებათ მამოიღონ სრულად თანხები? ანუ როცა სახელმწიფო ახდენს შენს დოტირებას, მაშინ ზედმეტ ასე ვთქვათ ძალისხმევას არ გაწევდა. მაშინ როცა თბილისში ტარიფი არის გაცილებით დაბალი, კომპანია მთლიანად საკუთარ, მოდით ასე ვთქვათ, მარიფაცია დამოკიდებული, როგორ მოახდენს თანხის ამოღებას და ამ თვალსაზრისით გარკვეული დისკრიმინაციული გამოდის ეს ტარიფი, ხო? წყლის დამუშავების მიწოდების დანახარჯები ქალაქში უფრო მეტია, იმიტომ რომ ერთის მხრივ არის მაღალ ზონებზე მიწოდების ასე ეგრეთ წოდებული ძვირი ტარიფი. მეორეცეთი თბილისში უზრუნველყოფილია წყლის სასმელად ვარგისობის მაღალი ხარისხი და ამავდროულად კომპანია იჩაგრება იმის გამო, რომ მას აქვს ტარიფი ყველაზე დაბალი მთელ საქართველოში. დასაგებია. 18 დეკემბერს ველით? კი. ანუ მე ჭვიმაქ რომ ჩვენ კიდე შევხვდებით. ხო, სავარაუდოდ მე მაგალითად პროგნოზი გააქვს? იცი როგორი მომენტია? ვერ გეტყვი რომ ფლად დაიმედებული ვარ, მაგრამ რაღაც გარკვეული იმედის ნაპერწკალი გაჩნდა გუშინდელი განცხადების შემდეგ, ქალბატონი ირინას განცხადების შემდეგ, იმიტომ რომ მან საკმაოდ ეს ვთქვათ ხაზგასმით აღნიშნა, რომ სემეკი იმუშავებს კომპანიის მიერ გაწეული დანახარჯების ტარიფში ასახოსთან დაკავშირებით. არავის არ დაეკარგება განხორციელებული ინვესტიციები. ძალიან ასე ვთქვათ დამაიმედებელია, თუმცა შეამოწმე, მაგრამ აკონტროლეს პრინციპია ამ შემთხვევაში. მთავარი ერთია რა ითქმევა და მეორეა კონკრეტულად რა განხორციელდება. მე იმედს გამოვთქვამ, რომ სემეკი ამ ეტაპზე მიიღებს პრაგმატულ გადაწყვეტილებას. მე მესმის, რომ სოციალური თვალსაზრისით და თუნდაც პოლიტიკური თვალსაზრისით მძიმე გადაწყვეტილებაა. შეიძლება იყოს მისაღები, მაგრამ სემეკი არსებობს სწორედაც რომ იმიტომ, რომ მან ასეთი ხშირ შემთხვევაში არაპოპულარული, მაგრამ პრაგმატული და რაციონალური, აბსოლუტურად სამართლიანი პოლიტიკის მიღმა მყოფი გადაწყვეტილება უნდა იყოს. შეიძლება თქვა, რომ ესეთი გადაწყვეტილებების მიღება ცოტა ადრე რო დაგვეწყო, ახლა დრამატულ ცვლილებაზე აღარ იქნება. არა მხოლოდ გადაწყვეტილებების მიღება, არამედ თავად ტარიფის დაანგარიშების მეთოდიკაზე ცოტა ადრე რო ვეზრუნა გაჯასახების კუთხით. სამართლიანობა მოითხოვს იმის, რომ მეთოდოლოგიები არის ერთმნიშვნელოვნად გაუმჯობესებული, მათ შორის წყალმომარაგების სექტორშიც წელს მივიღეთ ახალი მეთოდოლოგია, რომელიც არის საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი და ამ მიმართულებით უბრალოდ სამართლიანები რო ვიყოთ და ობიექტურები რო ვიყოთ, უნდა ვთქვათ, რომ სემეკის პოლიტიკა არის ერთმნიშვნელოვნად გაუმჯობესებული. უბრალოდ გადაწყვეტილება გამისა. გადაწყვეტილება თუ გვაქვს ერთი წუთი ინვესტიციებთან დაკავშირებით ახსენეთ თქვენ რომ განხორციელებული ინვესტიციის ტარიფში ასახვა. ანუ უფრო ზუსტად რო გავიგოთ, ამაზე კი არ არის საუბარი. თუ კომპანიამ განახორციელებული
ხოცელა ინვესტიცია ეს ძალიან დიდი ალბათობით აისახება ტარიფში, მაგრამ აქ მეორე მხარე არის. ახალი ინვესტიციების მოზიდვის შესაძლებლობაზე არის საუბარი. ანუ ეს ორი განსხვავებული რაღაც არის. ეხლა თუ მაგალითად კომპანიას აქვს შესაძლებლობა რომ მოიზიდოს, აი ბიზნეს მედია ჯორჯიას აქვს დაუშვათ შესაძლებლობა მოიზიდოს მილიონის ინვესტიცია. მაგრამ წარმოიდგინეთ ვიღაცამ რომ გითხრათ რომ არა თქვენ არ უნდა მოიზიდოთ მილიონის ინვესტიცია, მე დაგიწესებ სრულ შემოსავლებს და ამ შემოსავლებში უნდა ჩაეტიოთ, გადავუხადოთ ხელფასები, დაინაწილოთ მოგება და მოვუჭით წავედით სახში. ანუ ამ მიმართულებით ფერხდება კომპანიების განვითარება და არა მიმართულებით რომ თუ რაღაცა 20 მილიონი ჩადო, ეს 20 მილიონი არ აისახება. ეს ასევე სამართლიანები რო ვიყოთ, ის 20 მილიონი პატარა თანხები რაც არის ინვესტიციის თვალსაზრისით, ყველა შემთხვევაში ცეცხლის აღებას უბიძგებს სახელმწიფო კომპანიებს. არა, ცეცხლის არა მხოლოდ ცეცხლთან დაკავშირებით კიდე ხა ძალიან დეტალებში მოგვიწევს წასვლა, იმიტომ რომ VAS-ის კოეფიციენტი არის და სხვა ძალიან დეტალური არის. ზოგადად ინვესტიციების მოზიდვის და ეს შეიძლება იყოს კერძო პირები ან სხვა იგივე ინვესტორები, რომლის მფლობელობაშიც არის კომპანია და ასე შემდეგ. ბევრი კუთხიდან შეიძლება მოვიზიდოთ. სამშაბათს მაქსიმუმ ვატყობ ამ თემას გავაგრძელებთ. ლევან კალანდაძის და ანდრია გვიდიანს მადლობა. უბრძანებთ საინტერესო საუბრისთვის დავალოდით რა გადაწყვეტილებას მიიღებს. სემეკი, ისე ანდრიას ნათქვამზე გამახსენდა ხა ბიზნეს მედიაზე. სახში არ წახვიდეთ არასდროს და ყოველთვის ბოლომდე იბრძოლეთ რომ მოიზიდოთ რაც შეიძლება მეტი. ეს ბოლო დღეები განსაკუთრებით მახსენდება პერიპეტიებიდან გამომდინარე. ბიზნეს მედია ჯორჯიას სამწლიანი ისტორიიდან, განსაკუთრებით წლინახევრის წინ მომხდარი ამბები, მე ყოველას წარმატებას ვუსურვებ. სულ მალე რემი ურუმაშვილი ჩვენს თანაწამყვანებთან ერთად უმასპინძლებს ფინანსთა მინისტრის მოადგილეს ლაშა ფუციშვილს, ისინი უკვე საქმიანი დილის კულისებში არიან. ჩვენ კი სემეკის გადაწყვეტილებას როგორც წყალმომარაგების თემაზე, ასევე სხვა მიმართულებით უკვე ორშაბათიდან გაგაცნობთ. სანამ რეკლამაზე გავავთ, იქამდე კიდევ ერთი რეპორტაჟი გვაქვს ჩვენი მაყურებელს. ახალ წელს ვერ ვიწყებთ რა გავაკეთო. კომპანია დოქტორ ჯორჯია თავის მომხმარებელს თავაზობს საახალწლო ფასდაკლებებს და სხვა აქციებს, რასაც პროდუქციაზე გაზრდილი მოთხოვნა ამბობენ რომ მოწმობს. კომპანიამ თავისი შოურუმი მომხმარებლებისათვის უკვე მორთო. რა არის ის სიახლეები, რითაც დოქტორ ჯორჯიას მომხმარებლები ისარგებლებენ? ამასაც ანუკი ჯოხაძის სიუჟეტში ვნახავთ. Oh, the weather outside is frightful. But the fire is so delightful. Since we've no place to go, let it snow, let it snow, let it snow. It doesn't show signs of stopping, and I brought some corn for popping. The lights are turned down low. Let it snow, let it snow, let it snow. განსხვავებული სტილი და დახვეწილი დიზაინი ეს ის უცვლელი მახასიათებლებია, რასაც ავეჯის კომპანია დოქტორ ჯორჯია მომხმარებლებს წლებიას თავაზობს. მათ შოურუმში უკვე წინა საახალწლო მზადება, რომლის ფარგლებშიც საგანგებოდ მოირთო აღმაშენებლის ხეივანზე მდებარე მაღაზია. ამასთან კომპანია მომხმარებლებს უკვე სხვადასხვა ფასდაკლებებითა და აქციებით კიდევ უფრო უმძაფრებს წინა საახალწლო განწყობილებას. რაც შეეხება საახალწლო აქციებს და იმ სიურპრიზებს, რასაც ჩვენ თავაზობთ მომხმარებელს, არის საკმაოდ კარგი, ვინაიდან ჩვენთან უკვე საახალწლო აქციები და ეს სიურპრიზები უკვე დაწყებულია. შეუძლია ნებისმიერ მომხმარებელს, ვისაც საახალწლოდ სურს, თქვათ, რომ შეიძინოს ავეჯი და არ შეუკვეთოს და დროის პრობლემა აქვს, ასე ვთქვათ, ჩვენ თავაზობთ -20%-იანი ფასდაკლებას სულ კოლექციაზე, მაგრამ თქვათ, ვისაც არ აქვს დროის პრობლემა, ვისაც შეუძლია რომ შეუკვეთოს და დაელოდოს ორი თვე, მათთვის უფრო განსაკუთრებული და ისეთი ფასდაკლებები გვაქვს მომზადებული და შეუძლია მობრძანდეს და აქვე გაეცნოს ამ აქციებს, ასე ვთქვათ. შოურუმში სულ ცოტა ხნის წინ ახალი კოლექციაც მიიღეს, რომელზეც წინა საახალწლოდ 20%-იანი ფასდაკლება ვრცელდება. დოქტორ ჯორჯიას ერთ-ერთი ახალი პროდუქტი მრავალფუნქციური საძინებელია. მომხმარებლის მაქსიმალური კომფორტისთვის საძინებელს აქვს საკუთარი USB პორტები და სენსორული განათება. ასევე დაინტერესებულ პირებს საძინებლის კარადის ზომების შეკვეთა თავისი ოთახის ფართობიდან გამომდინარე წინასწარ შეუძლია. როგორც უკვე აღნიშნე, საახალწლო ფასდაკლებებთან ერთად მომხმარებელს თავაზობთ ასევე ახალ კოლექციას, რომელზეც ასევე გავრცელდება -20%-იანი ფასდაკლება. რაც შეეხება ამ საძინებელს, ერთ-ერთი კარგი თვისება, რაც მას აქვს, არის ის, რომ არის საკმაოდ ფუნქციური და ფუნქციურობაში ხარ რასაც გულისხმობთ, გაჩვენებთ. ანუ დამატებული აქვს აი ესეთი სანათი, რომელიც თქო, ვისაც უყვარს საღამობით მოსვენება, წიგნის კითხვა არის საკმაოდ კომფორტული, ასევე USB პორტებიც აქვს დამატებული და ვისაც ტელეფონში ძრომიალი
უყვარს, იმისთვისაც ძალიან კომფორტულია და გაჩვენებთ, ანუ როგორ ინთება. აი, სენსორზე არის და რამოდენიმე ხელის ესე მოძრაობით ესე შეგვიძლია თქვა სინათლის ის გავზარდოთ. თანამედროვე და კლასიკური დიზაინის სინთეზი ეს ის მახასიათებელია, რომელიც ავეჯის სახლში შესვლისთანავე ჩვენს ყურადღებას იპყრობს. ადგილზევე ვიგებთ, რომ ავეჯის დიზაინის სრულყოფაზე ცნობილი დიზაინერი ფედერიკო დელ როსო მუშაობს. კომპანია ცდილობს ყოველი მომხმარებლის ინტერესიდან გამომდინარე განსხვავებული სტილის ავეჯი დაამზადოს, რათა მათი მოთხოვნები სრულიად დააკმაყოფილონ. შემდეგი ახალი კოლექციის მოდელი გახავთ აი ეს საძინებელი, რომელიც არის ბრენდი დოქტასის და ანუ მინდა მოკლე შესავალი გავაკეთო, რომ დოქტასი თვითონ როგორც ბრენდი და კელებეკი გამორჩევა იმით, რომ აწარმოებს ყველა პროდუქციას, ყველა ტიპის მომხმარებლის სურვილზე მორგებულს და ერთ-ერთი ეს საძინებელი ამას ამტკიცებს, რადგან ეს არის მორგებული იმ ტიპის ადამიანებს, ვისაც უყვარს სისადავე, უფრო მინიმალიზმი და ეს საძინებელი ზუსტად ამით გამოირჩევა, ასევე ფუნქციურადაც ძალიან კარგია, რადგან შეგიძლიათ იგივენაირად შევუკვეთოთ სხვადასხვა ზომის საწოლი, სხვადასხვა კარა და სხვა ზომაში და მაქსიმალურად მოარგოთ თქვენი სახლის ინტერიერს, ასე ვთქვათ. დოქტას ჯორჯიაში გვეუბნებიან, რომ ახალი წლის მოახლოებასთან ერთად გაიზარდა მოთხოვნა მათ ავეჯზე. კომპანიის მენეჯმენტი საქმიან დილას სამომავლო გეგმებსაც უმხელს, რომელიც კვლავ ზრდასა და განვითარებას გულისხმობს, სადაც უცვლელი კვლავ მაღალი ხარისხი, დახვეწილი დიზაინი და რა თქმა უნდა ხელმისაწვდომი ფასები იქნება. საქართველოს საგადასახადო კოდექსში ცვლილებები შედის, რაც კაპიტალის ბაზრის დაბეგვრის პრინციპების შეცვლას და რიგი პრეფერენციების დაწესებას მოიცავს. ფინანსთა სამინისტროში ამბობენ, რომ ცვლილებები ხორციელდება ასოცირების შეთანხმებით გათვალისწინებული ვალდებულებების ფარგლებში, შესაბამისი დირექტივების კანონმდებლობაში ასახვის მიზნით. მათივე განმარტებით, ცვლილება ხელს უწყობს საქართველოსა და ევროკავშირის ქვეყნებში დაფუძნებულ ბიზნესებს, ამ ბიზნესებს შორის საქმიანი ურთიერთობების განხორციელებას. ამ თემაზე ჩვენი სტუმრები არიან სტუმრები რა თანაწამყვანი ბატონი ეფრემ ურმაშვილი და ვაშა ხუციშვილი ფინანსთა მინისტრის მოადგილე ვისაუბროთ მოკლედ თემაზე რა ცვლილებებზეა საუბარი მოდი ჯერ ამით დავიწყოთ მაყურებლისთვის ნათელი მოვფინოთ და შემდეგ უკვე ამ ცვლილებების დეტალებზე ვისაუბროთ. ჩვენ გვინდა რომ დღეს ვისაუბროთ ლაშასთან როგორც საგადასახადო კოდექსში დაგეგმილ ცვლილებებზე, რომელიც უკვე პარლამენტშია შესული, ასევე გვინდა რომ ჩვენ ვისაუბროთ ევროკავშირის მიერ გამოქვეყნებულ ეგრეთ წოდებულ შავ სიაზე და პლუს ამას აუცილებლად უნდა ვისაუბროთ ფინანსთა სამინისტროს მიერ დაანონსებულ DGG-ს დაბრუნების ავტომატურ რეფორმაზე, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანია და არანაკლებ მნიშვნელობით ისეთი რეფორმა, როგორც იყო მაგალითად მოგების გადასახადის რეფორმა. შენი პოზიცია ნახეთ სოციალურ ქსელებში, ერთიანად მიესალმე და ჩვენ მაყურებელ პრინციპში გაეცნო. რატომ მოგწონს ასე განსაკუთრებით და ასე ღირს? საგადასახადო კოდექსში დაგეგმილი ცვლილებებით ის დამოკიდებულება, რაც მთავრობას აქვს კაპიტალის ბაზრების მიმართ და ის ბოლო რეფორმა, რაც წაპირებს, რომ მთავრობამ გაატაროს საპენსიო რეფორმის სახით იძლევა საშუალებას გაჩნდეს ქვეყანაში გრძელი ფული, რადგან ჩვენ საკმაოდ ბევრი გვაქვს, ასე რომ ვთქვათ, ნამსჯელი ამ თემაზე და ეს საგადასახადო კოდექსში დაგეგმილი, ასე რომ ვთქვათ, ცვლილება, რომელიც ეხება უშუალოდ კაპიტალის ბაზრებს, დარწმუნებული ვარ, რომ საკმაოდ პოზიტიურად აისახება საპენსიო რეფორმიდან გამომდინარე, ვინაიდან საპენსიო რეფორმა აჩენს იმის საშუალებას, რომ ქვეყანაში იყოს გრძელი ფული, ხოლო ეს გრძელი ფული არის ის ფული, რომელსაც შეიძლება ბიზნესებმა არა ბანკებიდან მოიზიდონ, ასე რომ ვთქვათ, სახსრები არამედ უშუალოდ გააკეთონ, ასე რომ ვთქვათ, კაპიტალთან მიმართებაში ოპერაციები, ანუ უფრო მეტი კაპიტალი მოიზიდონ, ვიდრე ვთქვათ, უფრო მეტი სესხი ბანკებიდან. და შეიქნებ გაგვაცნო ეს ცვლილებები, რომელიც უშუალოდ დაიგეგმა საგადასახადო კოდექსში. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. საგადასახადო კოდექსში ცვლილებების ნამდვილად რამდენი მიზეზი აქვს. მათ შორის ერთ-ერთი უმთავრესი არის კაპიტალის ბაზრის რეფორმიდან გამომდინარე, რომელიც საგადასახადო ნაწილი სწორედ საგადასახადო კოდექსში ხორციელდება ცვლილებები. გარდა ამისა არის ცვლილებები, რომელიც ეხება უშუალოდ
ასოცირების ხელშეთანხმებიდან გამომდინარე ცვლილებებს და არის მთელი რიგი ცვლილებები, რომელიც სხვადასხვა ტიპის ესე ვთქვათ დაზუსტებებს წარმოადგენს. პირველ რიგში ვისაუბრებ კაპიტალის ბაზრის რეფორმასთან დაკავშირებით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი, იქიდან გამომდინარე, რომ საშუალებას იძლევა ალტერნატიული არ მხოლოდ დაფინანსების, აკრედიტების, არამედ დანაზოგების, ესე ვთქვათ, განთავსების შესაძლებლობის გაჩენას ქვეყანაში. ამ რეფორმაზე ჩვენ რამდენიმე თვეა ვმუშაობთ ეროვნულ ბანკთან ერთად, საერთაშორისო სავალუტო ფონდთან ერთად, სამი მისია იყო ამასთან დაკავშირებით ჩამოსული საქართველოში და შესაბამისად, პრაქტიკულად ჩვენ მიმოვიხილეთ მსოფლიოში არსებული ყველა პრაქტიკა კაპიტალის ბაზრის დაბეგვრის, რომელიც არსებობს და მეტნაკლებად მიმზიდველია ინვესტორებისთვის და აქედან გამომდინარე ჩვენ შევიმუშავეთ დაბეგვრის პრინციპები, რომელიც ვფიქრობ, რომ ძალიან კონკურენტული იქნება, ერთ-ერთი საუკეთესო იქნება მსოფლიოში ამ მიმართულებით. ძირითადად რომელი ქვეყნების მაგალითი გამოიყენეთ ამ შემთხვევაში, რომელი იყო ჩვენთვის უფრო მისაღები? ამ შემთხვევაში საუბარი იყო ისეთ ბაზრებზე, მათ შორის, რომელიც თქვათ კლასიკურად ძალიან თქვათ წარმატებულად ითვლება, ჰონგ-კონგი, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატები, დიდი ბრიტანეთი და ასევე შედარება გაკეთდა ისეთ ზომის ქვეყნებთან, რომელიც მეტნაკლებად განვითარებულად ითვლება ეს ბაზრები, მაგალითად პოლონეთი, თუმცა თქვათ ზომიდან მასშტაბიდან გამომდინარე მცირეა. და შესაბამისად, როგორც უკვე მოგახსენეთ, შემუშავდა კაუნ პროექტი, რომლის მიხედვითაც ცვლილება ძირითადი ნაწილი მოიცავს იმას, რომ ფიზიკური პირები და რეზიდენტები სრულად განთავისუფლებიან წილობრივ ფასიანი ქაღალდების შემთხვევაში ნამეტი შემოსავლიდან, მაგალითად ეხება თქვა აქციებს, აქციის ყიდვა-გაყიდვიდან მიღებული შემოსავალი ფიზიკურ პირებს და რეზიდენტებს არ დაებეგრებათ, განთავისუფლებული იქნება, ასევე სასესხო ფასიან ქაღალდებთან მიმართებაში განთავისუფლებული იქნება როგორც ნამეტი შემოსავალი, ასევე პროცენტის სახით მიღებული შემოსავალი, მაგალითად კუპონზე, ობლიგაციაზე მიღებული პროცენტი არ დაიბეგრება, ანუ დაიბეგრება ნულოვანი განაკვეთით და ასევე ნამეტი შემოსავალი, თქვათ, მეორად ბაზარზე მისი რეალიზაციის შემთხვევაში ეს ნაწილიც იქნება განთავისუფლებული. რატო იყო მნიშვნელოვანი, რომ თქვათ კუპონზე პროცენტიც განთავისუფლებული იყო, ეს არის ალტერნატიული, ესე ვთქვათ, მექანიზმი იმისა, თქვათ, რასაც პირობითად თქვათ, დეპოზიტებზე თანხის განთავსება არის, შესაბამისად იქიდან გამომდინარე, რომ დეპოზიტებზე თანხის განთავსებიდან მიღებული პროცენტი განთავისუფლებული არის საშემოსავლო გადასახადისგან, ეს გარკვეულწილად არაკონკურენტულ პირობებში აყენებდა ბაზრის ამ ინსტრუმენტს და შესაბამისად ჩვენ ამ ნაწილში დაბეგვრის პრინციპები ფაქტობრივად გავათანაბრეთ და შესაბამისად გავანოლეთ. გარდა ამის არრეზიდენტთან მიმართებაში იყო გარკვეული პრობლემები, იქიდან გამომდინარე, რომ არრეზიდენტებს უწევდათ აქ საქართველოში საგადასახადო რეგისტრაციაზე დადგომა, რაც უკვე საგადასახადო ადმინისტრირების რისკებს მიუხედავად იმისა, რომ ეს შეიძლება მაღალი არ იყოს სხვა ქვეყნებთან შედარებით და ბევრად დაბალია, მიუხედავად ამისა ინვესტორები ყოველთვის ერიდებიან ესეთ ტიპის ტრანზაქციებს რაიმე საგადასახადო რისკის აღება და შესაბამისად არარეზიდენტებთან მიმართებაში სრულად მოხდა განთავისუფლება. არსებობს გარკვეული სისტემები, რომლებიც თქო უფრო მეტად შესაძლებელია, როგორც არის clear stream და ამ შემდეგ შესაძლებელია ინვესტორების მოზიდვა საქართველოში, შესაბამისად ამ სისტემებში იქიდან გამომდინარე, რომ ბაზარი საქართველოში არ არის დიდი, ახლა თუ შევადარებთ თქო თურქეთს ჩვენ სამეზობლოში ან აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს, აქედან გამომდინარე ჩვენ ვიფიქრეთ, რომ ამ ეტაპზე მნიშვნელოვანია, რომ ესეთი ტიპის თქვა ინცენტივები მივცეთ ინვესტორებს იმისთვის, რომ ეს ბაზარი მეტნაკლებად განვითარებული იყოს საქართველოში. რაც შეეხება ასოცირების შეთანხმებას, აქედან ასოცირების შეთანხმებიდან გამომდინარე, რამოდენიმე ცვლილება არის, რომელიც უშუალოდ დღეს და აქციის დირექტივას უკავშირდება, ასევე მგზავრთა დირექტივას. დღეს ნაწილში და აქციის ნაწილში ეს ცვლილებები ეხება თქვათ სპირტიან სასმელს, რომელიც სტრუქტურა იქნება ჰარმონიზებული ევროკავშირის შესაბამის დირექტივასთან. გარდა ამისა, სამედიცინო დანიშნულებით თუ გამოიყენება რომელიმე საქონელი, მასში აქციის კომპონენტი არ უნდა იყოს და შესაბამისად ძირითადად ეს ეხება სპირტს, სამედიცინო სპირტს, რომელიც წარმოებაში გამოიყენება და ამ ნაწილშიც მოხდა აქციზის გაუქმება, ასევე ევროკავშირის ქვეყნებიდან დღეს გადამხდელებს შეუძლიათ საქართველოს ჩამოვიდნენ და თუ გარკვეულ საქმიანობას აახორციელებენ მუდმივი დაწესებულების გარეშე, მათ შესაძლებლობა აქვს აქ გადახდილი დღეები წასვლის დროს დაიბრუნონ.
განონ ეს შემოსავლების ნაწილში ჯამში რამდენს დააკლებს ეს ამ შემთხვევაში შემოსავლებს თუ ეს ცვლილებები როცა ეს ცვლილებები ამოქმედება შემოსავლების ნაწილში ამ ნაწილში ვფიქრობთ რომ არსებითად სხვაობა არ გვექნება იქიდან გამომდინარე რომ ესეთი ტიპის ტრანზაქციები თუ ავიღებთ თქვათ ფასიან ქაღალდებს დღეს ბირჟა არ არის ფაქტიურად არ გვაქვს და აქედან გამომდინარე თქვათ ეს სტიმულია იმისთვის რომ მომავალში განვითარდეს თუმცა დღევანდელ შემოსავლებს თუ დავითვლით დღეს ესეთი ოპერაციები ვინაიდან არ გვაქვს ფაქტიურად შესაბამისად რაიმე ტიპის დაკლება არ იქნება. გათვლა თუ გაქვთ დაახლოებით რა პერიოდში ფიქრობთ და რა ეტაპამდე მისვლას და როგორი ტემპით შეიძლება რომ ეს ანუ წინასწარი მოკვლევის შედეგები მაინტერესებს ამ რეფორმის გავლენა როგორი იქნება იგივე ბაზარზე, ბირჟაზე და თვითონ კომპანიების მხრიდან როგორი არის პასუხი და რემსაც მინდა ვკითხო ანუ თვითონ კერძო თქვათ სექტორის წარმომადგენლებისთვის რა შეღავაც ქმნის ეს ყველაფერი. უნდა აღვნიშნო პირველ რიგში რომ ეს არის ეკონომიკური რეფორმების ერთ-ერთი მიმართულება მთავრობის კაპიტალის ბაზრის განვითარება და საგადასახადო ნაწილი არის ამ რეფორმის კიდევ ერთ-ერთი ნაწილი. გარდა ამისა მნიშვნელოვანია ცვლილებები რომელიც ეროვნული ბანკის მიყავს ძირითადად და ეკონომიკის სამინისტროს მათ შორის კაპიტალის ბაზრის განვითარებისთვის ხდება ანუ რეფორმის ფარგლებში რაც შეეხება კომპანიებთან მიმართებაში მზარდი დაინტერესება ნამდვილად არსებობს და ბოლო პერიოდში რამდენიმე შემთხვევა გვაქვს როდესაც ქართულმა კომპანიებმა უკვე გამოუშვეს ფასიანი ქაღალდები ძირითადად ეს სასესხო ფასიან ქაღალდებს ეხება თუ სწორად მახსოვს ნიკორას აქვს გამოშვებული ესეთი ქაღალდები სილქნეტს აქვს გამოშვებული ესეთი ქაღალდები და ნუ დაინტერესება არის იქიდან გამომდინარე რომ თუნდაც ალტერნატიული ეს ვთქვათ კაპიტალის თუ სასესხო რესურსის მოზიდვის შესაძლებლობაა და ნუ პრაქტიკაში ესეც აჩვენებს რომ იმაზე დაბალ ესე ვთქვათ ხარჯიანი ვიდრე კლასიკური სისტემები არსებობს შესაბამისად ამ მიმართულებით დაინტერესება ნამდვილად არსებობს იქ საერთაშორისო ბაზრებს რაც შეეხება და ინვესტორებს ნუ იქიდან გამომდინარე რომ ეს საკმაოდ გრძელვადიანი პროცესი იქნება არ უნდა გქონდეს მოლოდინი რაღაცა ერთ წელიწადში და ორ წელიწადში ბუმი გვექნება საქართველოში თუმცა ეს ეტაპი მნიშვნელოვანია რომ ეს ეტაპი გავიაროთ და დავიწყოთ. დავამატებდი მე ცოტა თქვენ პესიმისტურად უყურებთ ახლა ამ ცვლილებებს საგადასახადო კოდექსში ეკონომიკური ეფექტის კუთხით მე ახსნიდი ესე რომ პირობითად როცა ინვესტორი მოდის ქვეყანაში და აქვს თავისუფალი ფული ჩვენი საბანკო სისტემის მიმართ არის ნდობა ძალიან დიდი და საკმაოდ ბევრი ინვესტორი ქვეყნის გარედან მოდის და ბანკებში ათავსებს დეპოზიტებს დღეს მაქსიმალური განაკვეთი ევროში არის დაახლოებით 3-დან 4%-მდე მაქსიმალური ვიძახი და დოლარში არის 4-დან 5%-მდე ანუ როცა მოდის ინვესტორი და ათავსებს ფულს როგორც ინვესტიციას საბანკო ანგარიშებზე ჩვენ რო ავიღოთ ბოლო თქვა 5 ობლიგაცია რაც გამოვიდა ეს იყო ნიკორა, ეს იყო ორი სალიზინგო კომპანია, TBC ბანკის და საქართველოს ბანკის, ეს იყო კვადრატის დეველოპერული კომპანიის ობლიგაციები, მინიმუმ 1.5-ჯერ უფრო მეტი პროცენტი აქვთ მათ, ვიდრე საბანკო პროცენტია და ზოგ შემთხვევაში 2-ჯერ უფრო მეტი პროცენტი აქვთ. ანუ დაახლოებით არის 7% და 8%, 8%, ну დაახლოებით აი ამ განაკვეთში მერეპეობს. ის რომ რაც თქვენ ახსენეთ რომ არარეზიდენტებს აქვს დისკომფორტი იმასთან მიმართებაში რომ უნდა გააკეთონ მათ რეგისტრაცია, მე უნდა გადაიხადონ გადასახადი და მოკლედ ეს ბიუროკრატიული ასე რომ ვთქვათ ელემენტიც აქვს ამას და პლუს ემატება ხარჯიც, ხო ჩვენ რეალურად ახალ ასე რომ ვთქვათ სუნთქვას მივცეთ კაპიტალის ბაზარს, როცა დაინახავენ გარედან ინვესტორები, რომ არის შესაძლებლობა იმის, რომ არა ვთქვათ ბანკებში განათავსონ საბანკო პროცენტი გაუწევს კონკურენციას. რა თქმა უნდა გაუწევს კონკურენციას და დროთა განმავლობაში ალბათ ეს პროცენტიც ასე ვთქვათ ასეთი მაღალი პროცენტები ჩამოვაყენოთ. კი, მაგრამ ის რომ ვთქვათ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ანუ ახალი ასე რომ ვთქვათ სივრცეებს ჩდება ინვესტიციისათვის იქ, სადაც შეიძლება ინვესტორმა უფრო მეტი ფული იშოვოს და ქვეყანაში უფრო მეტი ფული შემოვიდეს და უფრო დიდი ხნით გაჩერდეს ეს ფული ქვეყანაში და ის რაც ქვია პირდაპირ ბანკებიდან აღებული დაფინანსება ჩაანაცვლოს ინვესტორმა უფრო სწორედ ადგილობრივ ბიზნესმა ობლიგაციებით, ანუ უფრო სხვა ტიპის სავალო ურთიერთობით, ან გაისურვოს კუპონით, ან გაისურვოს სარგებელი და უფრო მოქნილი ინსტრუმენტია ეს ბაზარზე, ვინაიდან შეიძლება
ამ ობლიგაციების მერე გადაყიდვა მეორე ბაზარზე, აქედანაც ფული შოვნა შეიძლება, ანუ დამატებით ქმნის, ასე რომ ვთქვათ, იმ რისკებს ვერ ხედავთ რამე? სიმართლე გითხრათ, ამ ეტაპზე მე ამ კუთხით, ანუ ამ ეტაპზე რომ ჩვენ რაიმე სერიოზული რისკები იყოს, ესაც ვერ ვხედავ და ალბათ ვერც ვრავნერ უცნაურია, როცა ევროკავშირი რამის ლიბერალიზაციას გთხოვს, არა ძირითადად რეგულაციებს გვიმატებენ. ის რაც ვთქვათ, ფინანსთა სამინისტრომ იმუშავა ევროკავშირთან და ჩვენი ქვეყანა არ მოხვდა შავსიაში მის ფონზე, როცა გვაქვს სამი თავისუფალი ეკონომიკური ზონა, გვაქვს ფაქტიურად 5 გადასახადი და 5 არის საკმაოდ დაბალი, ხო? მინდა რომ ამ თემაზეც გვესაუბრო ლაშა, იმიტომ რომ ეს ისე მოხდა და ისე მივიღეთ ჩვენ ბიზნესმა, რომ რა ვიცი მე ესე აგვიქვირო, ეს უნდა ყოფილიყო, მაგრამ კულუარებში იყო საკმაოდ რთული დაძაბული, ასე რომ ვთქვათ, მუშაობა, პლუს ევროკავშირმა 82 ქვეყნიდან 64-ს დაუწესა შეზღუდვები და მოკლედ ეს იყო საკმაოდ რთული დამოკიდებულება ევროკავშირის სხვა ქვეყნების მიმართ და მათ, ასე რომ ვთქვათ, დაავალა ის, რომ თავიანთი ლიბერალური საკადასახადო გარემო დაეახლოვებინათ ევროკავშირთან, რაც ჩვენს შემთხვევაში ასე არ იყო და მინდა ლაშა ამაზეც, ვთქვათ, უფრო მეტი ინფორმაცია მივუწევ ბიზნესს რა მოხდა და როგორ მოხდა. ზოგადად შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან საინტერესო პროცესები მიმდინარეობს დღესდღეობით სოფლიოში. მანამ სანამ ევროკავშირი ამ პროექტს დაიწყებდა, დაახლოებით 2013 წლიდან 2014 წლიდან გააქტიურდა ეს პროცესი, რასაც ქვია, ასე ვთქვათ, პრეფერენციული რეჟიმების პოპულარულ ენაზე ვთქვათ, ოფშორების გაუქმების, ან დეოფშორიზაციის პროცესი. ეს დაიწყო ეკონომიკური განვითარების და თავისუფლების ორგანიზაციამ, OECD-მ ძირთადად ეს შეფასების პროცესები გადიოდა ყველა ქვეყანაში სხვადასხვა რეჟიმებთან მიმართებაში და აი მე მაგალითად ჩემზე სტატისტიკა მოგივყვანო 40 ქვეყანა, პირველი 40 ქვეყანა, მათ შორის საქართველო და საქართველოსთან მიმართებაში მე ცალკე ვისაუბრებ კიდე, რომელიც შეფასდა 40 ქვეყანას დაუდგინეს, რომ 73 სხვადასხვა ტიპის საგადასახადო პრეფერენციული რეჟიმი უნდა იქნას გაუქმებული, იქიდან გამომდინარე, რომ ეს ჩაითვალა დამაზიანებელ რეჟიმებად საერთაშორისო დაბეგვრის კუთხით. ნუ ეს ნიშნავს იმას, რომ ძალიან ბევრი ქვეყანა, რომელსაც ვთქვათ, აქვს სხვადასხვა ტიპის საშეღავათო პირობები, მათ მოუწევთ გააუქმონ უახლოესი 2 წლის განმავლობაში ეს რეჟიმები და სხვა ქვეყნებისთვის, რომლებიც აი ესე ვთქვათ, ესეთ რეგულაციაში არ მოექცენ და გარკვეულწილად მიმზიდველი საგადასახადო გარემო არის, ეს ქმნის დამატებით, ვთქვათ, ძალიან კარგ შესაძლებლობას, რომ კიდევ უფრო მიმზიდველი გახადოს თავისი, ესე ვთქვათ, საგადასახადო რეჟიმები. რაც შეეხება ევროკავშირს, ევროკავშირმა დაახლოებით წლის დასაწყისიდან 2017 წლის დასაწყისში გამოაცხადა, რომ ის აპირებს 92 ქვეყნის შეფასება საგადასახადო რეჟიმების და ნუ ფაქტიურად საგადასახადო რუკაზე რაც ქვეყნები მოიძებნება, ყველა ქვეყნის შეფასება, ასე ვთქვათ, განახორციელა, დაწყებული ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ნუ დამთავრებული იაპონიით, ნუ აბსოლუტურად ყველა რეჟიმი, ყველა ქვეყნის ყველა რეჟიმი იყო შეფასებული, ანუ ამაში არ მოხდა ბუნებრივია თავად ევროკავშირის ქვეყნები, გარდა ევროკავშირის ქვეყნებისა 92 ქვეყნის შეფასება იყო და შეფასება იყო სამი კრიტერიუმით ძირითადად, ეს არის საგადასახადო გამჭირვალობა, ეს ეგრეთ წოდებული გლობალური ფორუმის შედეგად დადგენილი ორი ეტაპი, რომელიც საქართველოს აქ ძალიან წარმატებით გავლილი, ფაქტიურად იგივე შედეგები გვაქვს, რაც მოწინავე ქვეყნებს, იტალიას, გერმანიას და ასე შემდეგ. ასევე იყო, ესე ვთქვათ, OECD-ის მეორე პროექტი, ეს არის BEPS-ი, მოგების გადაკაჩვის საწინააღმდეგო რეგულაციები, ანუ იმ ნაწილშიც ქვეყანა უნდა ანუ იმ ნაწილშიც ქვეყანა უნდა იყოს თავსობადი საერთაშორისო სტანდარტებთან და მესამე იყო საგადასახადო რეჟიმების შეფასება, რომელიც არ უნდა ყოფილიყო დამაზიანებელი. პირველ ეტაპზე შეფასების 17 ქვეყანა მოხვდა უშუალოდ შავსიაში, რომელიც ნიშნავს იმას, რომ ამ ქვეყნებს უკვე ფაქტიურად დაუწესდება, თქვათ, სანქციები და სანქციებზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ კიდევ. ამ 17 ქვეყანაში მოხვდა
ბევრისთვის გასაკვირად სამხრეთ კორეა, რომელიც უდიდესი ეკონომიკა არის სოფლიოში, ასევე გაერთიანებული საამიროები. გარდა ამისა, პატარ-პატარა ქვეყნები, რომლებიც ოფშორებად, ოცეული შემავალი ქვეყნები ნამდვილად მოხვდნენ და გარდა ამისა შედგა უკვე მეორე სია, ესე გრეი ლისტი, ეგრეთ წოდებული, რომელიც რაც ნიშნავს იმას, რომ ქვეყნებმა, რომლებმაც გამოთქვეს მზადყოფნა, რომ ისინი გააუქმებდნენ უახლოესი 1 წლის განმავლობაში ყველა ამ პრეფერენციულ რეჟიმს, რომელიც დაუდგინა ევროკავშირმა და უკვე აიღეს ვალდებულება, რომ ისინი 1 წლის განმავლობაში თავიანთ კანონმდებლობაში ეს თქვა სხვადასხვა საგადასახადო რეჟიმებს უკვე გაუქმებული ექნებოდათ, ანუ დათანხმდნენ ევროკავშირის ყველა პირობას. ესეთი ქვეყნების ეს თქვა სია ცალკე შედგა და ამ სიაში შევიდა 57 ქვეყანა. ნუ სამწუხაროდ ჩვენი სამეზობლებიც არიან ამ სიაში, ეს არის თურქეთი და სომხეთი. გარდა ამისა არის ესეთ ქვეყნები, როგორც არის მაგალითად შვეიცარია. არის საკმაოდ ისე თქვათ კლასიკური ქვეყნები, სადაც დიდი აქტივობები ამ მიმართულებით, მაგალითად ჰონკონგი მოხვდა ამ სიაში, ყატარი მოხვდა და ნუ აი ესე თქვათ სოფლიოში ერთ-ერთი დიდი ეკონომიკები სწორედ ამ სიაში ხარვეზიანობაზე ხო არ მეტყველებს ყველა ამ კრიტერიუმის ანუ ამ შემთხვევაში ხარვე კორეას ასწავლიან განვითარებას, კარგით რა ხალხი 3%-ს დასწრებით ოცნებობენ. ბატონო, ნუ არის რა ქვია ამაში ასე თქვათ გარკვეული ლოგიკა მით უმეტეს როცა საუბარია ევროკავშირის არც ერთ ქვეყანა არ მოხვდა ამ სიაში იმკიდან გამომდინარე რომ ევროკავშირის ქვეყანა ევროკავშირისვე შავ სიაში ვერ მოხვდებოდა თუმცა მათვე განაცხადეს რომ 5 ქვეყანა არის იდენტიფიცირებული სადაც ესეთი რეჟიმები აქვს და მათ უკვე აქვს დაღებული ვალდებულება რომ ისინიც მოიყვანონ შესაბამისობაში მაგალითად მალტა, ლუქსემბურგი და ასე შემდეგ შესაბამისად, ანუ ამ შემთხვევაში საუბარია იმაზეა, რომ ფაქტიურად გადაწყვეტილება გლობალურად მიღებულია, რომ ოფშორები აღარ უნდა არსებობდნენ. ან ოფშორი შესაძლებელი არსებობდეს, თუმცა ეს არ უნდა იყოს საგადასახადო პრეფერენციების მიღების მიზნით. იქ შესაძლებელია სხვა მიზეზი იყოს, თქვა კონფიდენციალურობის დაცვა, შესაბამისი საკანონმდებლო გარემო, რომელიც მიმზიდველი შეიძლება იყოს საერთაშორისო კომპანიების, თუმცა არა საგადასახადო პრეფერენციების მიღების მიზნით. ბრიტანული იურისდიქციები რაც არის. მათ შორის ყველა ბრიტანული ქრონომეტრაჟზე შეგახსენოთ 30 წამი გვაქვს იმისთვის რომ შევაჯამოთ ეს ყველაფერი და რები ისმეთ. ანუ 30 წამი ცოტა მე მინდა ლაშა ასევე გთხოვოთ რომ გააკეთოთ შეფასება DRG-ს ავტომატური დაბრუნების თემაზე. თანხობრივად რა რაოდენობის DRG დაუბრუნდება ბიზნეს ავტომატურად ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მოგების გადასახადის რეფორმის 2018 წლის ეფექტი რა იქნება ეს აქედე მნიშვნელოვანი. მინდა რომ რეზიუმეს სახით შეაჯამო ჯამში 2018 წელში ბიზნეს ბიუჯეტიდან რა რაოდენობის თანხა დაუბრუნდება და დაახლოებით ნეტო ეფექტი ეკონომიკურ ზრდაზე მოგების გადასახადის და DRG-ს დაბრუნების რეფორმას რა ეფექტი ექნება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ვთქვათ. შევეცდები ძალიან მოკლედ მოახდინო, ანუ DRG-ს და ავტომატურ დაბრუნებასთან დაკავშირებით ძალიან მოკლედ რო ახსნა სისტემა როგორ მუშაობს და როგორ უნდა იმუშაოს მომავალში. საუბარია იმაზე, როდესაც გადასახადის გადაფრთელი მიიტანს ეს ვთქვათ წერილობით განცხადებას, მას უნდა დაბრუნება თანხის, ზედმეტად ანუ ზედმეტობების DRG-ში იქნება სხვა გადასახადში, ამის მერე ხდება შესწავლა კონკრეტულ გადაფრთელთან მიმართებაში. დღეს ჩვენ ნერგავთ სისტემას, როდესაც დეკლარაციის ჩაბარებიდან მეორე დღესვე სისტემა ავტომატურ რეჟიმში მოახდენს ყველა დეკლარაციის, აბსოლუტურად ყველა გადამხდელის, ესე ვთქვათ, საგადასახადო დეკლარაციების შეფასებას და ის πρოცესი, რაც უკვე მას შემდეგ ხდებოდა, რაც უკვე განაცხადი ქაღალდომანია, ესე ვთქვათ, დამატებით ბუღალტერია დავარქვათ, ანუ ეს ნაწილი IT დონეზე უკვე მზად დახვდება, რაც საშუალებას გვაძლევს იმას, რომ 5-7 სამუშაო დღის ვადაში უკვე პირს ანგარიშზე კონდეს აღნიშნული ზედმეტობის თანხა. დაახლოებით ჩვენი გათვლებით მომდევნო წლებში დაახლოებით 600 მილიონი ლარის დამატებული ღირებულების გადასახადის ზედმეტობა უნდა იქნეს დაბრუნებული.
დღესდღეობით ვართ მიუხედავად იმისა, რომ დღესაც ძალიან გაზრდილია, წინაპირ თუ 100-120 მილიონზე იყო წელს გავალთ 220 მილიონზე, თუმცა ეს სისტემები კიდევ უფრო ბევრი შესაძლებლობებს იძლევა, რომელიც ინერგება და გარდა ამისა, მოგების გადასახადის ნაწილში ჩვენ ვფიქრობთ, რომ ის 500 მილიონი, რომელიც წელს დაბრუნდა, ანუ შემდეგი წლის ეფექტი დაახლოებით იქნება 600 მილიონი, იმიტომ რომ საკმაოდ მაღალი ეკონომიკური ზრდა იყო ქვეყანაში და კიდევ ერთ მომენტზე მინდა გავამოხილო ყურადღება, საქსტატის მიერ გამოქვეყნდა პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მაჩვენებელი მესამე კვარტალში და თუ ავიღებთ სამი კვარტალის ჯამს, ეს არის ისტორიული მაქსიმუმი საქართველოს FDI რაც ქონია $1.350 მილიონი და ამ ნაწილში ამ FDI-ში თქვენ იცით რომ ხდება ასევე უცხოური კომპანიების რეინვესტირების ნაწილი, იქიდან გამომდინარე რომ მათ არ გააქვთ თუ არ გააქვთ ეს მოგების გადასახადის რეფორმის თუმცა ათვისებები იყო დათვლის სისტემებში და რაღაც შეცვალა საქსტატმა შემდეგ უკვე წინა წლების მონაცემები რამდენადაც გადაიხედა 2007 წლის იყო მე მგონი შეცვლილი. ამ შემთხვევაში მე ვსაუბრობ რეინვესტირების მონაცემზე, რეინვესტირების მონაცემი 2007 წელთან მიმართებაში არ შეცვლილა, რეინვესტირების მონაცემის მეთოდოლოგია არ შეცვლა საერთოდ და თუ შევხედავთ ჩვენ წინა წლებს 200-300 მილიონი თუ იყო რეინვესტირების მაჩვენებელი დოლარში, წელს გვაქვს 591 მილიონი. ეს არის გაორმაგება რეინვესტირების, რაც ცალსახად მოგების გადასახადის რეფორმის შედეგია. ჩვენ გვექნება ასევე მაშინდელი რაც უკვე ფინანსური ანგარიშგები მომზადება კომპანიაში, ანუ სავარაუდოდ მომდევნო წლის შუაში და ანუ მომდევნო წლის ბოლოს გავაკეთებთ ჩვენ ანალიზს შემოსავლების ნაწილზე როგორ არის შიდა კომპანიებზე რამდენი იყო რეინვესტირება თუ ანალოგიური მაჩვენებელი გვაქვს რეინვესტირების გაორმაგების, მე ვფიქრობ რომ ყველანაირ მოლოდინს გადააჭარბებს ეს იმ შედეგებისა, რა შედეგებიც ჰქონდა ასე ვთქვათ თავდაპირველად დაგეგმილი, რაც შეეხება ფისკალურ ნაწილს ზუსტად ის რაოდენობა რაც ჰქონდა ჩვენ ბიუჯეტში დაგეგმილი დაახლოებით 500 მილიონი ლარი იქნება 31 დეკემბრის მდგომარეობით, რომელიც დარწმუნებული ამ რიცხვებს საოცრად შევაჯამებთ და იმედი მაქვს რომ საქმიანი დილის სტუდიაში მადლობა სტუმრობისათვის. არ გვაქვს დრო, რემი უკვე 6 წუთი აღარ გვაქვს დრო, მადლობა. გელოდებით შემდეგ ეთერებში სასაუბროთ. ძალიან დიდი მადლობა ლაშა ხუციშვილის სტუმრობისათვის, ფინანსთა მინისტრის მოადგილე სტუმრობდა ებრahim მურომაშვილთან ერთად საქმიანი დილის ამ ბლოკში. რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ კიდევ ერთი სტუმრით და საინტერესო რეპორტაჟი დაგიბრუნდებით. სტარტაპი, რომელიც მოხმარებელებს ფერად მხიარულ ხელნაკეთს ნივთებს თავაზობს, მხიარული ფერების ხელნაკეთს ნივთებს თავაზობს. ბიზნეს დაჯილდოება 2017-ის გამარჯვებული გახდა. საუბარია ჰიპიზე, რომელიც წლის სტარტაპერად შეფასდა და მოსახლეობის ყველაზე დიდი მოწონება დაიმსახურა. როდის გაჩნდა იდეა მცირე მეწარმეობის შესაქმნელად, როგორია სტარტაპერების გზა წარმატებისკენ და მათი სამომავლო გეგმები, დეტალები ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. პიცა ვარასდროს გავიზრდები იმაზე დიდი რომ შემრწყვეს წვიმეში ყვავილების მორწვა. ეს და სხვა უამრავი ფრაზა, რომელიც პეპისა და სხვა ცნობილ პერსონაჟებს ეკუთვნით ორმა ახალგაზრდამ. დემეტრემ და ლალიკომ გააცოცხლეს და გადაიტანეს ჩათებზე, საფულეებზე, ბლოკნოტებზე და შექმნეს სტარტაპი. ჰიპი, რომელიც უკვე 2 წელია უამრავ მხიარულ და ლამაზ ხელნაკეთ ნივთებს თავაზობს მომხმარებელს. პარალელურად ახორციელებენ პროექტს ატარე შენი საქართველო, ანუ სხვადასხვა კუთხეში ყოფნის ესკრეფენ მდელოებზე ამოსულ მცენარეებს და მათი გამოყენებით სამკაულებს ამზადებენ, რომელთა შეფუთვასაც ფონად იმ კონკრეტული ადგილის ფოტოს ურთავენ, სადაც ამოსული იყო ეს ყვავილი. საბოლოოდ ამ სახით აწვდიან ნივთს იმ ადამიანს, ვისაც სურს საკუთარ კუთხეში ამოსული ყვავილი სულ გულთან ახლოს ატაროს. თავდაპირველად დავიწყეთ უბრალოდ ყელსაბამების გაკეთება ნამდვილი ყვავილებით და ნიჟარებით. ძალიან მოხწონდა ხოლმე, როცა ჩვენს დავდიოდით ხოლმე ხელნაკეთი ნივთების გამოფენებზე და გვინდოდა ისეთი რაღაც შეგვექმნა, რაც ბაზარზე არ იყო და რამე ორიგინალური შეგვეთავაზებინა მომხმარებლებისთვის.
ნუ შემდეგ რომ დავინახეთ რომ პოზიტიური გამოხმაურება მოყვა ჩვენს ნივთებს, ავდექით და გავაფართოვოთ ჩვენი პროდუქცია. ყველაზე მეტად რაც მახსენდება, რაც სირთულეს წარმოადგენდა, იყო მიწოდების პროცესი, როცა ვამზადებდით ნივთებს და მომხმარებელს სადღაც უნდა შევხვედროდით და ნუ ზამთარში გვიჭირდა ყველაზე მეტად, როცა სიცივეში ველოდებოდით ხოლმე სხვადასხვა ადგილას მომხმარებელს და ეს იყო ყველაზე დიდი სირთულე, რაც ასევე გადავლახეთ ამ ეტაპზე. ნივთებზე გაცოცხლებულმა პატარა უფლისწულმა, გვირილებმა, პეპიმ თუ ასტრიდ ლინდგრენის სხვა პერსონაჟებმა მომხმარებლის დაინტერესება მალევე მოახერხეს და არც წარმატებამ დააყოვნა. ნივთები მთელი საქართველოს მასშტაბით მოგზაურობენ და ხშირად ქვეყნის ფარგლებსაც კი სცდებიან ხოლმე. ამიტომაც სტარტაპერები გაჩერებას არ აპირებენ და სამომავლოდ ფილიალების გახსნას სხვადასხვა ქალაქშიც გეგმავენ, ხოლო რაც უფრო პოპულარული ხდება ჰიპი, მით უფრო მრავალფეროვანი ხდება მათი შემოთავაზებები. ეს ჩანთა გახდა ძალიან პოპულარული, მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში გავაგზავნეთ როგორც საჩუქრად და ბევრი ადამიანი ატარებს და საქართველოს ყველა კუთხეში შეხულებით მსგავს ნამუშევარს. იგივე ნახატები გვქონდა ასევე საფულეებზე და პლაკატებზე, რაც ძალიან პოპულარულია და არის გვირილებით მოხატული ნივთები, ძალიან ცნობადი და ძალიან ბევრი ადამიანი ატარებს ჩვენს მოხატულ ნივთებს. პროდუქციის წარმატებას ადასტურებს 2017 წლის ბიზნეს დაჯილდოებაც, რომლის ერთ-ერთი ნომინაციის გამარჯვებული კომპანია ჰიპი გახდა და შეფასდა როგორც წლის სტარტაპერი, რაც ერთგვარი მოტივაცია გახდა დამფუძნებლებისთვის, რომ სტარტაპი მსხვილ მეწარმეობად გადააქციონ. ჩვენი სტუმარია დემეტრე მარხვაიძე, ჰიპის თანადამფუძნებელი, მოგესალმებით. პირდაპირ ბიზნეს დაჯილდოების თემით დავიწყოთ, ელოდით თუ არა გამარჯვებას წლის სტარტაპერის ნომინაციაში, საკმაოდ ისეთი მსხვილი და ტოლს არ გიდებდათ მოკლედ კონკურენცია. როგორი იყო თქვენი მოლოდინები? მოგესალმებით მაყურებელს, მოგესალმებით. ნუ რაც მთავარია, არ მოველოდით ბოლოს, თავიდან როცა დავიწყეთ ხმის მიცემა როცა დაიწყო, ძალიან რაღაც ენთუზიაზმით ვიყავით, რომ გვინდოდა რა თქმა უნდა გამარჯვება და აქტიურად ვიყავით ჩართულები. ბოლომდე ასე მივყავით, თუმცა აი უკვე ბოლოსკენ როცა რამდენიმე კომპანიამ ასე ვთქვათ გადაგვასწრო, უკვე ცოტა ფარხმალი დავყარეთ სავით, მაგრამ ნუ ბოლომდე ვიბრძოლეთ ასე ვთქვათ. რაც თავის განსხვავებული ნომინაცია იყო, სადაც ხალხი არჩევდა, განსხვავებით სხვა ნომინაციებისგან და ხალხის რჩეული გახდა. კი და რა თქმა უნდა, ეს უფრო რაღაც ემოციური იყო, როცა ამდენი მომხმარებელი გყავს და გინდა რომ ანუ შენი შრომა დაგიფასდეს და ასე ვთქვათ, ხალხმა შეგაფასოს, რამდენად კარგად აკეთებ, ცუდად აკეთებ და ამაში იგრძნობოდა რომ რაღაცა ხალხი რო წერდა რომ იცით რა ხმას გაძლევთ და არა მარტო მეგობრები, არამედ უცნობი ადამიანები, ნუ ძალიან ემოციური იყო და რა თქმა უნდა, ძალიან სასიხარულო. არ გადავიდეთ უშუალოდ ჰიპიზე. რამდენი დასახელების პროდუქცია გაქვს დაგითვლიათ რა სიუჟეტში რასაც უყურებდით ძალიან ეკლექტური სია სხვადასხვა ერთმანეთთან დაუკავშირებელი დაფლილი ნამდვილად არ მაქვს საკმაოდ ბევრი გვაქვს და ანუ სულ ვცდილობთ რომ ახალ ნივთები შევქმნათ რაღაც ორიგინალური შევთავაზოთ მომხმარებელს ანუ ფიქრობთ ხოლმე რომ აი მოდი ახლა ახალი კატეგორია მოვიგონოთ ნივთების აი ბლოკნოტი პირველად რომ გააკეთეთ მაგალითად ანუ ესე რომ დავსხდეთ და რაღაც მოდი ახალი პროდუქტი შევქმნათ არა ანუ როდესაც შრომის პროცესში როცა რაღაც ვაკეთებ, შეიძლება ამ დროს უცბად მოვაკვანდეს, რომ მოდი აი ესეც ხო შეიძლება გავაკეთოთ და რაღაც რომ გავაკეთებთ თუ მოეწონება მომხმარებელს, შემდეგ გავავრცობთ და მრავალფეროვნებთ ასე. სად არის ხელმისაწვდომი თქვენი პროდუქტების შეძენა? ამჯერად აღმაშენებლის 156 ნომერში გვაქვს და დანიმოლის მეოთხე სართულზე გავხსენით საახალწლო სოფელია, სადაც სხვადასხვა ქართული პროდუქტი და ხელნაკეთი ნივთებია გამოცემული. ესე იგი უკვე ორი წერტილია თბილისში. ონლაინ გაყიდვების მხრივ არის, ასე ვთქვათ, პროგრესი აპირებთ რომ ეს დანერგოთ თუ ხელნაკეთ ნივთებს უფრო ეს გამოცდილება უხდება ცოტა ფლი მარკეტის რომ რაღაცას ეძებდა. ანუ ფოსტით შევაგზავნით ხოლმე ხშირ შემთხვევაში, ამიტომ მხოლოდ ის არ არის რომ ორ წერტილს შეუძლია მომხმარებელს შეიძინოს. ანუ საქართველოს ნებისმიერ კუთხეში და ასევე არა მარტო საქართველოს, სოფლიოს ნებისმიერ კუთხეში შეგვიძლია მივაწოდოთ ჩვენი პროდუქცია. მაგრამ ნუ რა თქმა უნდა ეს ფლი მარკეტის სტილი ხელნაკეთ ნივთებს და რაღაც ესეთ თემას და თემატიკას უხდება საკმაოდ და რაღაც იგრძნობთ ხოლმე თავს. თქვენი აზრით რა იზიდავს ადამიანებს თქვენი ნივთებისადმი?
სიაფე არის ეგ ერთ-ერთი კრიტერიუმი, ან თქვენ თვლით, რომ ხელმისაწვდომია თქვენი ნივთები? კი, ანუ ხელმისაწვდომობას ვცდილობთ, რომ ყოველთვის ფასები ისე დავარეგულიროთ, რომ ნებისმიერ ადამიანს შეეძლოს ჩვენი ნივთი ატაროს. თუმცა არ ვერ ვიტყოდი, რომ მხოლოდ ფასის გამო არის ის რაღაც ემოციური კავშირი ჩვენსა და მომხმარებელს შორის, რომლის გამოც მოსწონთ ჩვენი პროდუქცია და ამის გამოყიდულობენ და ნუ რა თქმა უნდა მათი დიზაინით შედგენილი ნივთებია ჩვენი დიზაინითაც და ნუ ეს ყველაფერი აერთიანებს და ამიტომ ანუ უცხოურ კონკურენტებს ან სერიული წარმოების ნივთებს ფასით კონკურენციას უწევთ, აი რა არის თქვენი საშუალო ფასი სიტყვაზე რომელიღაცა ჩანთის? ჩანთების ფასები ესე დაახლოებით 35 ლარიდან 65 ლარამდე გვაქვს, რაც ნუ ჩემი აზრით რომ საკმაოდ კონკურენტუნარიანია. მათ შორის იმპორტული კი, რა თქმა უნდა, ანუ უცხოურ საიტებზეც ან სიტყვაზე Amazon-ზეც რო ვნახოთ, მსგავსი სტილის ჩანთები არც არსებობს რეალურად, მაგრამ რომც იყოს ჩემი აზრით გაცილებით ძვირი ეღირებოდა უცხოეთიდან ჩამოტანა ვიდრე ქართული. რამდენი ადამიანი მუშაობთ ახლა ამ ყველაფერში? ანუ ორნი ვართ დამფუძნებლები და ნუ დაფუძნებასთან ერთად ჩვენ ვაკეთებთ და როდესაც ძალიან ბევრი შეკვეთა გვაქვს და კრიტიკული დღეებია, მაგ დროს მეგობარი გვეხმარება ხოლმე ხატვაში და ნუ ასე თქვა პროცესში. ანუ უკაცრავად ანუ ყოფნის ეს ყოფნის თქვენი საწარმოო მოცულობა გაზრდილ მოთხოვნას. ახლა ბიზნეს დაჯილდოება ალბათ კიდევ უფრო და რაც ბიზნეს დაჯილდოების თამდევი ეფექტი იყო 6 თვის განმავლობაში სხვადასხვა მედია თქვენნაირი სტარტაპერები დადიოდნენ და ფართო მასებს აცნობდნენ საკუთარ ვთქვათ შემოქმედებას ვთქვათ, იმიტომ რომ სტარტაპერია მაინც და ესეთ კრეატიულად უდგება საკუთარ საქმეს. მოთხოვნის გაზრდასთან ერთად თუ ვარაუდობთ, რომ დაიმატოთ ვინმე და კი, რა თქმა უნდა, ნუ რაც უფრო გაიზრდება მოთხოვნა, ჩვენ ვეღარ დავაკმაყოფილებთ მხოლოდ, ანუ ვერ შევძლებთ ფიზიკურად იმდენი ნივთის დამზადებას, რამდენიც იქნება მოთხოვნა, ამიტომ გვაქვს გეგმაში, რომ დავიმატოთ ადამიანები, სხვა, ანუ იურიდიულად უფრო განვითარდეთ და ასე ვთქვათ, ფორმალობაში ჩავეტიოთ და რა თქმა უნდა, გვექნება ეს გაფართოების, ვინაიდან ფილიალების გაზრდაც გვინდა, არა მხოლოდ თბილისით შემოვიფარგლოთ, სხვა რეგიონებშიც გვინდა ჩვენი მაღაზია რო გავხსნათ და შესაბამისად, ნუ ასე ვთქვათ, ხალხის რაოდენობაც გაიზრდება ჩვენ ორგანიზაციაში. უღრმესი მადლობა სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა. ვისურვებთ რომ კიდევ მალე გნახოთ ამ სტუდიაში და რა თქმა უნდა მეტ ადგილას თბილისში და თბილისის გარეთ. მადლობა. და უცხოეთში რო იქნები იქაც. მადლობა.